we will handle it similarly. If you take the case, just to review the case and give initial advice, and this will take too long, for example, a couple of weeks, and statute of limitation will elapse in this period, then you could have ethical issue in Georgia. So advice is just to check statute of limitation in the first place, and just inform clients that there is a risk of elapse in this period. And till now, you are not obliged to do any kind of legal works until you sign retainer, sign or agree on the retainer. So, but you have still the obligation to do the quick check of the immediate actions. Can I just? Magram ai răzgor să te bai mișat coșe o să te fac ormuz dar o să aici uthai ormuz dar o să aici dacă vreun de dacă ești cu pasul statul tău limite când ați văzut oada că adică toată oricu iraș da ce ne gau uthai da ești plin de seța uita așa în gang așa în arai coane oricu iraș și gazdis când ați văzut oada că au uita vite oați în oricu iraș și sferul arciți oată dați armăt gâine altfela Maxim, cu așa și tu gau, ce în rapață, e un problem. Kajčin je rada pěti klientů. Klient dá pěti. Je to detisrov, šel chce dát všem sakmes, dá aby kvantuára, kde to je rozdáro sáči. Kres. Vědět jde. A rád máte víc, jaký to. Tu je syndiat schadí, u advokáty z Pisrom, unda je schadí, u aškara čanda sakmi darom, má nic od daru tchra. Chceba dát ges, je typu sáči. Tím sa Salsahara, adubatis, ardați pe bulă client, adubatis, succesul. Etipis codexe, am ușa de o mașină, cam una pe șem hoa, cam una pe șem hoa, competiția lui Baru, mergi mușa, mașina sunt client, adubatis, succesul, arta armă și obila, am zugat, etipis codexe, am ușa de o mașină, dar armă și obila, client, adubatis, succesul. Tu clientul, adubatis, succesul, arta armă și obila, pentru și etipis codexe, argare bulios. Șelba, client m-a ghicit lot, poate. Samuel cu codexul gaun din are, cât ca oft chile blubiți, mucule, mitragața, are samas metrismete, hoi, ați etul sindisire, bis mucli din gaun din are, contractit mumza de bis tatia ze arse octagoli, ulpa et contrahendo, hoi, te latinul termini, era octagoli valde bule vi arse oct. Mare ma are etipul. Casa ce bule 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 vidre etipul. Tunțală, am vezi daumă pe vorstul ăsta. Şeile a pildă de vizionare etică, scopul de şară, de cătuare este unde şeile etică, scopul de sunt devreme să vedem cătuare este unde vrei. Rău, tu care gătiți six chadii roșii mașinile mi-ați făcut, când ați văzut vreodată vițul, dar tu care n-ați dat în afară oamit, te-ai interesat de şeile, va fi dat zi unde s-au pusiat gena, vei ştii ceva albat. Tu ai luat niciun nou utra, orice tu ai mi-a niciun, când tu care am asa să martiu atunci vei da să chadii eşti. Şeile va să martiu vreodată când vei da peri. Ar kones raunde pe veri bohozo kichivro sa ma ta zi ansan zvora mogut hovoz duca etikura ta bat rata on gara zori kima gora tuk. Dar, dacă ești nebătut, am prezentat și mosmenii și etegat.
ერთჩევას მაინც მინიმუმ ერთჩევას მაინც მიიღებთ მე თქვენ გამოგადგებათ სასამართლოს წარმომადგენლობისა და ასე ძალიან კარგი იქნება თუ ერთ რაღაცაში დამეთანხმებით ბოლოს მაგრამ რა შეგეთ დამეთანხმებით მაგას ახლა არ გეტყვით ლექციის ბოლოს რაღაცაში თუ ერთ რაღაცაში დამეთანხმებით უმრავლესობა ყველა არ დამეთანხმება უმრავლესობა დამეთანხმებით ძალიან კარგი რაში გაგიმდებ მე რა საიდან წამოვიდა ამ პრეზენტაციის იდეა მე ვარ ნიტას ტრენერი ნიტა არის National Institute of Trial Advocacy ამერიკაში დიდი ორგანიზაცია რომელიც ატრენინგებს იქ ადვოკატებს რომლებიც შეჯიბრებითობის სისტემაში მუშაობენ წარმოადგენენ საქმე საჯულების და მოსამართლეების წინაშე ასე გარკვეული რჩევებს აძლევენ ადვოკატებს პრაქტიკულ ადვოკატებს გადაწყვიტე რომ ერთად შევაფასოთ თუ გამოდგება ის საქართველოში ჩვენ საპროცესო სისტემაში სამართალო სასამართლოს ან ადმინისტრაციულ სამართალო საპროცესო სისტემაში თუ გამოდგება ეს რჩევები მოგესმება თუ ჩვენი სამართალო საპროცესო კოდექსი წარმოშობით არის ერთი ქვეყნიდან იცქალბათის ქვეყანა ხო ქვეყანა გერმანული კოდექსი ხო სასწრაფო შეჯიბრებითობა ბოლომდე არ არის სასწრაფო შეჯიბრებითობა ეს გარკვეულ შედეგებს იწვევს. ეს არის შინაარსი, ესე იგი მომზადების ეტაპი და პროცესის სტადია. გარდა იმისა, რომ იწვევს პროგრამა შედეგებს, გარეგნულადაც სხვანაირად გამოიყურება გერმანული პროცესი, ქართული პროცესი და ამერიკული პროცესი. აი გარ მარცხნივ არის ქართული პროცესი, ეს რეალური მაგალითია, ისე გათამაშებული პროცესი, რეალური სასამართლო დარბაზია. ცხედან მხარეები ლაპარაკობენ მოსამართლე თავისთვის არის და მოსმედგება ხოლმე ხანხან მძმე გეპკას ფელს. მარჯვნივ არის ამერიკული პროცესი, როცა ადვოკატი მოძრაობს, ისე როგორც ახლა მე მოძრაობ და ჩემი კოლეგა პროფესორი მოძრაობდა და მიდის მოწმეებთან, ნახა მიდის მოსამართლესთან და უფრო ექსპრესიულია. ჩვენ ფონდა საშუალება ფელზე გარიყავით და ისე წარმოგვედგინა ჩვენი სიტყვა, მაგრამ შეგვიზღუდეს ეს. ეს უფლება და როგორც ერთად ჩემ კოლეგა ადვოკატს დავით აქტავრეს ეს ხები ფრთები მოკვეცილებისავით ნოპ თავს ადვოკატები ამბობენ. ან თუ ხართ აი ძალიან რთულია გამიძარი რაღაცა ემოციურად წარმოადგინო საქმე. ახლა იმედი მაქვს ვაპირებ თავო შემდეგ პროცესებს შუამდგომლობა დავაყენო რომ ფერზე გარმა წარმოადგინო ჩემი საპაეკო სიტყვა. ნახოთ მოგივაგეთ მე რა შედეგი იქნება მაგ შუამდგომლობაში. ვის წარმოგვიდგენია საქმე სასამართლოში? აი როგორც ბატონები სტივენ ლუბე და დანიელ ლინჰარტი ამბობენ, სხვა ექსპერტებიც ამბობენ, რეალურ პროცესის წარმომადგენლობაზე წლება მხოლოდ 30% წლება შედეგის პროცესზე საქმის წარმომადგენლობისას. 70% წლება საქმის მომზადებისას. ანუ ის ადვოკატი ან პროკურორი ან ვინც იყო, რომ მუშაობს ეგ ასეთი სიტყვაზე მათ, ამბობდა და ეს სიტყვა თქვათ, ამ სიტყვას დასჭირდა 1 საათი. ჩათვალეთ, რომ 3 საათი მუშაობდა მინიმუმ ამ სიტყვას, მარტო ამ სიტყვას და ალბათ კიდევ უფრო მეტი ოთელი იყო მეტი მნიშვნელობა ქონდა რა 70% მეტი მნიშვნელობა ქონდა იმას როგორ მუშაობდა სიტყვაზე ვიდრე უშუალოდ როგორ წარმოთქვამდა ის სიტყვას ასე რომ ეს ის მომენტია ადვოკატებს ძალიან გვიყვარს ტრაილ ადვოკატებს ძალიან გვიყვარს ეს წარმომადგენლობა მაგრამ არ გვიყვარს საქმის მომზადება იმიტომ ეს პერიოდი მოსაწყენი პროცესია მაგრამ ეს განაპირობებს ძირითადში პროცესის მოგებას ახლა როგორ ნახოთ როგორ უნდა მოამზადოთ რამე მერჩევას მოხდეთ როგორ მოამზადოთ საქმე სასამართლოს საქმის თეორია მნიშვნელობა მოსამართლისთვის. არსებობს ამერიკული კონცეფცია საქმის თეორიის ჩამოყალიბების. საქართველოში მოსამართლეებს რომ გითხრათ საქმის თეორია რა არის, შეიძლება ვერ ვიპასუხოთ რა არის საქმის თეორია. მათ მაინცია ფაქტები, იციან მოთხოვნა, იციან სამართლებრივი საფუძველი. ამოდიოს, ხო? ამერიკაში არც ერთი თავისთავად ადვოკატი რომელიც თავისთავად პატივისცემს თეორიის მიერ თეორიის გარეშე სასამართლოში არ არის. გარდა იმ გამონაკლის შემთხვევისა, როცა მას არ აქვს თეორია და ამბობს, რომ პროკურატურა ვერ ამტკიცებსო ბრალს, კონკრეტული ექსპერტმა, ხო? ყოველ შემთხვევაში არ აქვს თეორია ადვოკატებს სისხლის სამართლის პროცესში.
საკის თეორია ძალიან საჭიროა და ბევრად უკეთესია საკის თეორიით მიდიხარ სასამართლოში და საკის თეორიის გარეშე. ეს გაკონტროლებს ლოგიკურ ჯაჯქმის ამ ფაქტებს შორის აკავშირებს სამართალთან და აკავშირებს გაკონტროლებულ მორალურ დასაბუთებასთან. Და მოსამართლე ბევრი ფაქტი უსმენს, ბევრი ფაქტის შესახებ მოუსმენია, ბევრი მოთხოვნა დაუყენებია ქრისტინაში, მაგრამ ისინი ადამიანები არიან და აინტერესებს რა მოხდა. რეალურად რა მოხდა? რატომ მოაწერა ადამიანმა ხელი საკრებას ხელშეკრულებას, რომ ის ბათილობასაც ისითხოს? ან რატომ ვერ ასრულებს ის ვალდებულებას? ეს რეალურად პრაქტიკული შედეგიც აქვს ამას. და წინა ლექციაზე მე მგონი მოისმინეთ, რომ თუ ვერ არასრულებს ვალდებულებას, არა იმის გამო, რომ არ გინდა და რაღაცა ფული გაფლანგე, არამედ უბრალოდ გაგიჭირდა, თქვა. ფინანსურ მდგომარეობაში შეიცვალა და გაგოსტრი. ამ შემთხვევაში სხვანაირად შეხედავ იგივე პირდასწამდე ხო შემცირების საკითხს მოსამართლე. ეს თქვა ამერიკელმა პროფესორმა წინა ლექციაზე. ასე რომ საკის თეორიას შეიძლება უფრო ზუსტად რა ვიცი რა გულისხმობს საკის თეორიაში. საკის თეორია ნიშნავს იმას, რომ საკის თეორია შედგება სამართლებრივი, ფაქტობრივი და მორალური ასპექტებისგან და სამართლების თეორია, სამართლის თეორია, საკის თეორია არის ამბავი. რა მოხდა? როგორ არეგულებს კანონი ამ ამბავს და რა მორალური ასპექტი უდევს ამ ამბავს? რატომ მოხდა? და თუ ეს წარმოდგენილია და მნიშვნელოვანია მის წარმოდგენა, როგორც ახსნა გამართებაში ასე საპაი შემთხვევაში, დიდი შანსია, რომ მოსამართლემ გაიზიაროს შენი ვერსია იმის, რასაც ამტკიცებს. მაგალითად, რატომ მოხდა ის, რომ მოტყუების შედეგად მოსარჩელებს ფელი მოაწერა ხელშეკრულებას? ან რატომ მოხდა ის, რომ მოსარჩელებს ზიანი მიაყენა, რადიკალური ზიანი მიაყენა მოპასუხეს? რა უწოდა ამას? საკის თეორია უნდა იყოს დამაჯერებელი. ის უნდა ხსნიდეს ქსელის მიზეზებს. მიზეზის ახსნა არ გევალებათ. არავინ ვერანგერ მოხდოთ სასამართლოში მიზეზი აღწერთ. ეს არ არის მოთხოვნა სამართალ საპროცესო კოდექსში, მაგრამ თუ თეორია ხსნის საკის მიზეზებს, დიდი შანსია მოსამართლე ხელი მხარი დაიჭირდეს. ის ფაქტებში შემდგომში უნდა გამყარებული იყოს მტკიცებულებებით, ანუ ის ფაქტები, რაც თეორია შეგება ფაქტებისგან, ხო? და ის მტკიცებულებები, რომელიც მე წარმოდგენას შევძლებთ, ის იმით უნდა იყოს გამყარებული ეს ფაქტები. თუ ფაქტები არ იქნება გამყარებული მტკიცებულებებით, ჩვენ ვერ დავამტკიცებთ ის, რომ ჩვენი საკის თეორია არის ის, რომელსაც უნდა ენდოს მოსამართლე. თანხვედრაშია სახალსთან, რაც უნდა ფანტასტიკურ თეორიას შევქნათ. თუ ისე წინააღმდეგება სახალს, მაგალითად, მდიდარი ადამიანი, რომელსაც აქვს რამდენიმე მილიონი ქონება, მივიდა ბანკში, აიღო სესხი და ბანკმა მოატყუა. და აიღო სესხი ისე, რომ ადვოკატისთვის არ უკითხავს. ეს რაღაცას მოსამართლეს გეტყვით, ხო? იმას გაუკვირდება, ეს შეიძლება არ დაგვიჯეროს ის, რომ არ იყო წარმოდგენილი ადვოკატით ეს შეძლებული ადამიანი. ფაქტები ორგანიზებულია ლოგიკურად. ჩვენ დაგვჯეროდეს ამ თეორიისა. ჩვენ თვითონ დაგვჯეროდეს ამ თეორიით. თუ ჩვენ არ გვჯერა, სავარაუდოდ სხვასაც ვერ დაგვჯერებთ. ასე რომ ყოველთვის ისეთ თეორიას შევქმნათ, ეს არ ნიშნავს გამოგონებას რა თეორიისა, ეს თეორია, რომელსაც ფაქტები ადასტურებს და რომელსაც კლიენტი გვეუბნება. ამ ჩვენ დაგვჯეროდეს. ეს იყო თეორიაზე, რაც მინდოდა მეთქვა. ეხლა გადავდეთ ფაქტების მოძიებაზე. ფაქტების მოძიება ნეიტრალურად და შემდეგი პოზიციური მიდგომით. ფაქტების მოძიება და ჩამწერათი საკითხია, რომელიც ძალიან გვეზარება ადვოკატებს, ძალიან გვეზარება. სარჩელში ხომ არის ფაქტები ჩამოთვალოთ. ჩამოწერთ, სარჩელს შევავსებთ, ხოლმე უნდა შევავსებთ ფაქტებს. ჩამოწერთ ფაქტებს და საკმარისი ახალ ფაქტები ნოტიციო, ხო, კიცებულებას მიუწერთ ფაქტებს. მაგრამ ამერიკელი კოლეგები გვეუბნებიან, რომ ეს ფაქტები არის ასეთი, საცერით, ხარი ბევრ ფაქტებს და ძალიან სასარგებლოები სასარგებლოები ჩამოიყრება მე რეკლამს. ასე რომ ფაქტები მაქსიმალურად ყველა ფაქტიდან ჩამოწეროთ. ყველა მნიშვნელოვანი ფაქტიდან ჩამოწეროთ. ყველა მნიშვნელოვანი ფაქტიდან ჩამოწეროთ. გამოსარჩევია მე გამოსადეგი ფაქტები. ჩამოწეროთ ყველა ფაქტები, რასაც კლიენტი მოგზა ინტერვიუ ჩავატარეთ, ხო, ფანტასტიკური ინტერვიუ ჩავატარეთ, ჩამოწეროთ ფაქტები. ზოგი შეიძლება ჩვენ საწინააღმდეგო იყოს, ჩვენ სასარგებლო შეიძლება აზრი არ ქონდეს საქმისთვის, მაგრამ ჩამოწეროთ. ამოსარჩევია გამოსადეგი ფაქტები რა ფაქტებიდან. მე შესაძლებელია თეთრი ლაქები. რაღაც საკითხთან ჩვენ თეორიის რომელიც გვაქვს ჩვენ ჩამოყალიბებელი არ არის ფაქტები დადასტურებული. რა მოხდა რაღაც მოვლენებს შორის?
არჩევს. Ეს ფაქტები მე შევავსოთ, ეთილოგები მე შევავსოთ. Დასადგენია ფაქტებს შორის წინააღმდეგობა ხომ არ არის ფაქტები რომ ერთმანეთთან წინააღმდეგობაში. Და რა შეხები თან წინააღმდეგობას. Გამოსარიცხე საწინააღმდეგო ფაქტები. Ამ ფაქტებს საწინააღმდეგო ფაქტებიც იქნება, ან უსანახი მათი სასარგებლო ინტერპრეტაცია. Საჭიროა პროცესისთვის. Და ესეთი ეს გავაკეთე, მატრიცა გავაკეთე, ცხრილი რომელიც შეება გამოგადგეთ ამ ფაქტებთან მუშაობისას. ხო? ფაქტები ნუმერაციით არის ჩამოთვლილი სასარგებლო, საწინააღმდეგო, ნეიტრალური, სადაო, უდაო და შესაძლო მტკიცებულება. ჯერ მტკიცებულება შეება არ თქოს ყველაფერი, მაგრამ ეს ის. რა სახე მტკიცებულება იყოს, შეება ჩამოწეროთ ახლა. ეხლა ცოტა ესეც ჩვენი კანონმდებლობაზე რა წყაროები შეიძლება იყოს, საიდან შეიძლება მივიღოთ ეს ფაქტები. მტკიცებულები საიდან შეიძლება მივიღოთ, რომელიც ჩვენ ფაქტებს დაადასტურებს. ერთი გამოტოვე სპეციალურად და იმას თქვენში გავხსნით თუ შეიძლება შევხვდება იმ წყაროს რომელიც გამოდიჭა. ეს არის კლიენტის მიერ მოწოდებული დოკუმენტები, ძირითადი წყაროები, საჯარო წყაროებში არსებული დოკუმენტები, მოწინააღმდეგე მხარის მიერ გამოცემული დოკუმენტები, როცა მივიღებთ სარჩელს ან შესაძლებელს, მიმტკიცებები, ეს მტკიცებულება მოწმეები. ექსპერტის დასკვნები. Ну, დამატებით თვალსაჩინოები, რომელსაც ჩვენ შევადგენთ, ჩვენ გრაფიკები, წრილები, ფინანსური დათვლები, ხო? ესაც რაღაც ხანახან არ არის კლასიკური მტკიცებულება, თუმცა ძალიან მარტივად ხსნის სხვა მტკიცებულებს, სხვა ფაქტებს მარტივად ხსნება ხოლმე ამ თვალსაჩინოების გამოყენებით. ერთი გამოჩა, გამოტოვა. რა გამოჩა? რა წყარო არსებობს, საიდან შეიძლება მივიღოთ მტკიცებულება და ძალიან ბატონო ახსნა გამარტება კლიენტის მიერ მოწოდებული დოკუმენტები და მოწმეებში კლიენტის ახსნა გამარტება შეიძლება იყოს ეს. დიახ, მეტად ახსნა გამარტება. ანუ სასამართლო გადაწყვეტილება საერთოდ დადასტურებული იქნება გარკვეული ფაქტები, რომელსაც მე ვყავთ, მაგალითად, შესაძლებელი. საჯარო წყაროებში არსებული დოკუმენტები. საჯარო სასამართლო გადაწყვეტილება. მოსამართლის მეშვეობით მოსამართლის მეშვეობით მოტოვებული დოკუმენტები. ჩვენ თან თქვა ადვოკატებს არ აქვს უფლება როგორც პროკურორებს აქვს და თქვა სხვა ძლიერთა მოგვნის გარდა გამოვითხოვოთ დოკუმენტები ეროვნული ბანკიდან, ასე კომპიუტერ საგანცხადო ინსპექციიდან გამოვითხოვოთ კლიენტის ფინანსური დომარობის შესახებ ინფორმაცია, ხო, გადასახადების დასახადების შესახებ. ამისთვის შეიძლება გამოვიყენოთ სასამართლო. და ჩვენ თან სამწუხაროდ რაღაცა ისეთი ცოტა ფორმალური გებია მოსამართლეები, ჯერ შენ უნდა მიმართო და მაინც იცი რომ უარგეთულია. და თამაშია რაღაცა რომ ეს შედეგი ცნობილია, მაგრამ მიმართავ უარგეთულია და მე მითხარს მოსამართლესთან იცი რა უარი მითხეს იმის გამო რომ მაინც უარს მეტყოდენ და ეხლა შენ გამოიწყოვე. იმედიათო ეს ფორმალური მოთხოვნა შეიძლება და მოსამართლეები იმას რაც კონფიდენციალურად ივარაუდება რომ ადვოკატი ის ვერ მიიღებს ამ შემთხვევაში ეს დრო არ დაიკარგება და რესურსი ადვოკატის. Кერძო საკითხი, კითხვა. კითხვა მაქვს ერთი. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ესეც უნდა მოვიპოვო, მტკიცებულებები სასწრაფოს მეშვეობით და სხვა გზა არ აქვს. ყოფილი ესეთი შემთხვევები, რომ თქვა, მაგრამ ეს შესაძლებელია, როგორც ის განხორციელდეს, მოდი შეხედოთ, საერთოდ წარმოებაშია მიღებული. და თუ არ მეუნებიან დანიშნულებაში მიღებადი იმ საფუძვლით, რომ არ მაქვს საკმარის მტკიცებულები, როგორ შეიძლება? შევა მტკიცებულების უზრუნყოფა მოითხოვთ. მტკიცებულებაზე სადღაც და ის ვიღაცა დაანადგურებს ამ მტკიცებულებას, და უცნაური ახლა თქვა რომ საგანცხადო ინსპექცია, საგანცხადო ორგანო დაანადგურებს მტკიცებულებას და უზრუნყოფა გავაკეთოთ. მაგრამ თუ რაღაც ეგეთი რისკი არის რომ დაანადგურო, თუ არ დაანადგურებს რისკი თუ არ არის, მაშინ პრობლემა არ არის იდება იქ და როდესაც შევიტანთ, მაშინ მოვითხოვთ. თუ განხორციელებს რისკია, არის მტკიცებულების უზრუნყოფა და მაგით შეიძლება გავაკეთოთ. კერძო საკითხი ელექტრონული დოკუმენტის წარმოება. ძალიან ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად მოწერა ხდება იმეილის მეშვეობით, ხო? ვიღაც წერს, ვიღაც აგზავნებს ფოსტის ძველი სტილით და იმეილების მეშვეობით ხდება მიმოწერა. არის თუ არა იმეილი როგორ წარმოგიდგენთ იმეილი როგორ მტკიცებული? უნდა იყოს. უნდა იყოს. არ უნდა იყოს. შეიძლება თქვა და აღარ მიკროფონს გარეთ. ელექტრონული ხელმოწერა გასაგებია, თქო, იმეილებს არ აქვს ხოლმე ელექტრონული ხელმოწერა. რა თქმა უნდა, უნდა იყოს. ანუ ოფიციალურია. შეიძლება, დიახ, შეიძლება. თქვა რა ხდება თუ არ აქვს. დადასტურებული, თუ
იმედია უცლებლად შეიძლება ჩავთვალოთ კეთებულება, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი პიროვნება არ სარგებლობს პროქსი სერვერებით და დაჟე იმ შემთხვევაში თუ როდესაც სარგებლობს, მაინც შესაძლებელია ბოდის მოთხოვნისთვის აცილდით პროქსი სერვერი, ანუ გაარკვიო საიდან არის ეს პროქსი და ვინ გაგზავნა. გარდა ამისა, ყველა ელექტრონულ წერილს აქვს თავისი ხელმოწერა, რომელიცაც ვერ ხედავს თვითონ მომხმარებელი, მაგრამ თუ კი საჭიროა ეს თქვენ შეგიძლია ტიპო და ნებისმიერ პოსტას აქვს ეს შესაძლებლობა რომ ნახოთ, ანუ იდენტიფიკაცია არის შესაძლებელი, როგორც თვითონ სანაბეჭდებით ნებისმიერ წერილს. კიდევ უფრო შესაძტავებით და შეგვიძლია გავარკვიოთ რომელი კომპიუტერიდან გაიგზავნა კერძოდ იმეილი. ანუ პრობლემა იმეილის მიდევნების არ არის, მაგრამ ფორმალურად არ იყო რა კითხულება. არ იყო რა იმე, ანუ მე რომ წარვადგენ ყოფილი შემთხვევები, ხა სასამართლოს მიუღია კიდევაც იმეილი კითხულება და არ მიუღია იმეილი კითხულება. როცა არ მიუღია უთხავს ხარეს რომ შეიძლება ის რა არის, მე დავბეჭდავ ახლა ანალოგიურად Word-ში და წარმოგიდგენ Word-ის ამ ნაბეჭ ფაილს, ხელმოწერა არ არის, პრობლემა არ არის. ანუ თუ ნიჭიერებად ლეპტოპით რომ აი ეხლა ახლა გამოსავალი ნახოთ, მოდით. თუ არის ექსპერტიზის დასკვნა დაუშვათ რომ ეს დამდგას გაგზავნილი ამ კომპიუტერიდან და იმის ექსპერტიზის დასკვნა, ექსპერტიზის დასკვნა შეიძლება, მაშინ პრობლემა არ არის, მაგრამ ექსპერტიზის დასკვნა საკმაოდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. თუ არის ციფრული ხელმოწერი დამოწმებული, როგორც თქვენ ძალით. პირველი წერი 113 პირველი, ხო? პრობლემა არის ფიქსებულება. თუ ციფრული ხელმოწერი დაუმოწმებელია და ძირითადად იმეილები დაუმოწმებელია ციფრული ხელმოწერით, მაგას დამეთანხმებით. ხო და ციფრული ხელმოწერით დაუმოწმებელი მეილი ელექტრონული დოკუმენტი, ციფრული დოკუმენტი და ხელმოწერით დაუმოწმებელი დოკუმენტი შეიძლება ნახოთ მაგალითად იუსტიციის სახლში რომ იყოთ, იქ არის რაღაც ციფრული ხელმოწერი და დაუმოწმებელ დოკუმენტებს ნახოთ, მე მინახი რაღაც ბევრი ბევრი ციფრი წერია, შეიძლება განახოთ. მაგრამ როგორც წესი, პრობლემა ის არის, რომ უმეტესობა არის ციფრული ხელმოწერი დაუმოწმებელი. თუ არსებობს სპეციალური, გეტყვით, კანონშია წერია, კანონში წერია ეგეთი რაღაცა, რომ უნდა არსებობდეს სპეციალური პროგრამა, რომელიც სერტიფიცირებული უნდა იყოს საქართველოს ეროვნული ორგანოს მიერ და თუ ეს პროგრამა არის სერტიფიცირებული და ის იძლევა ელექტრონული ხელმოწერის გაკეთების საშუალებას, ამ შემთხვევაში ის არის ჩაითვლება ელექტრონული ხელმოწერა არსებულად. პრობლემა არის ის, რომ Microsoft Office იძლევა ელექტრონული ხელმოწერის გაკეთების საშუალებას, მაგრამ არ მე არ ვიცი, ადრიანთ ეს არის სერტიფიცირებული საქართველოს შემდეგ, ჩემს თქმულია არ არის. არ არის სერტიფიცირებული. როგორც მე ვიცი, ციფრული ხელმოწერით არის სახელმწიფო ორგანიზაციების მიერ გაგზავნილი მიმოწერები, კი, მაგრამ კერძო პირების და კერძო ორგანიზაციებს ეგ არ აქვს. ამავდროულად უმრავლესობა საქართველოში დაუმოწმებელია. უმრავლესობა დაუმოწმებელია, კერძო შეიძლება თეორიულად შეიძლება პროგრამა შეუკვეთო, დავა სერტიფიკატი აღიქვათ პროგრამაზე და იმ პროგრამით ერთმანეთ შორის გაგზავნოთ ელექტრონული ხელმოწერით დაუმოწმებელი ელექტრონული დოკუმენტი, ეს მარტო იმეილს არ შეიძლება. მაგრამ ფაქტ უმეტესობა არ არის, რა შეგვიძლია უმეტესობა არ არის. მაშინ კანონმა შემოიტანა ნოვაცია ფაქტის კონსტატაციის დამოწმებული SSSK 102.2. ანუ ამ შემთხვევაში ვიბარებთ აღმასრულებელი ბიუროდან სპეციალისტს, ვირთით 100 ლარს, კონსულტანტს 100 ლარს ვირთით და ის გვიმოწმებს იმეილს. ამ შემთხვევაში ფაქტის კონსტატაცია უკვე მარტო იმეილი კი არ არის, ბატონო? აი და თქვენ ძანეთ აი იმეილს ამოწმებს. იმეილს ამოწმებს. აი დავთვალოთ პროცედურაში ვიდის თავისი რაღაც 8 სხვა სტეპიან, სხვა საფეხურიან პროცედურა, იმას გაიგებს და ბოლოს მოგცემს ცნობას, რომ ეს იმეილი მართლაც მივიღეთ ამ ელექტრონული მისამართიდან, ამ ელექტრონულ მისამართს. ამ შემთხვევაში ხო, ამ შემთხვევაში მეორე მხარეს მისვლაზე არის საუბარი, მოვიდა თუ არა იქიდან ჩვენ იმეილზე საუბარი, თუ ან ჩვენ გავაგზავნებ თუ არა. მაგრამ მეორეც ვისი გამოგზავნილია იმას ყოველადაც მოგცემს. ეს იმეილები გვაინტერესებს მაშინ, როცა ჩვენ მივიღეთ რაღაცა, ან ჩვენ გავაგზავნებთ. ეს არის ხო, ამადა მისამართს. მიმერ ადამიანს იმეილი ელექტრონული მისამართს ამოწმებს და როცა ელექტრონული მისამართი ფიგურირებს დომეინი, თქვა ორგანიზაციის დომეინი, ხო, ოფიციალური დომეინი, მაშინ ეს პრობლემა გამოიწვია. მოკლედ ვიტყვით, კითხვას არ დავსაუბრობ, დავაზუსტებ რომ ერთი რომ ჩვენთან ციფრული ხელმოწერით დამოწმებული დოკუმენტები მოგდავებს არ ეხებათ და ერთადერთი სერტიფიკატო საუთიზის მოიპოვა
იუსტიციის სამინისტრომ და ესეც მხოლოდ ვიწრო წრეში საჯარო სექტორში გამოიყენება, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კანონი გვაქვს უკვე რამდენიმე წელია რეალურად კერძო სექტორისთვის რაც შობილი კანონია, ამიტომ თავარი ჩვენთვის არის ციფრული ხელმოწერის თავმოყრილი კორესპონდენცია. აქაც ბალნ მაინდაკმ რაც თქვა, რომ ფაქტების კონსტატაციას აღსრულების ბიუროდან გავიყენებს, მანდაც რეალურად უნდა თქვა, რომ უბრალოდ მაქსიმუმ რაც შეიძლება მან დაადასტუროს არის ის, რომ მათ არ აქვს კონკრეტული ტექნიკური ცოდნა და ვერ დაიწყებენ ისინი სერტიფიკატების და რაღაც კოდების ცეკვას, შეიძლება თქვას, რომ ამის ეკრანზე შევედით მის ეკაუნტში და სენთ აიტემებში დავუშვათ, იყო ჩაგდებული ვარტლაც ეს მისამართი, რომის ადრესატად იყო ესა და ეს მითი. ბორჩი აღებილი არ იყო ეს ტექსტი. კი ბატონო. მეორე ეს შეიძლება საერთოდ დაჩიდეს და კეთილო იყოს აქ აუცილებლად დამინდასტურებ და მაგალითისათვის არსებობს უამრავი კერძო საარბიტრაჟო ტრიბუნალი და კერძო არბიტრაჟი საქართველოში, რომელსაც ცნობა აქვს სრულებისთვის, როდესაც ისინი სააპელაციოში აგზავნიან თავის გადაწყვეტილებას, ასევე უნდა გააგზავნონ დასტურდირო მხარეს შეატყობინეს გადაწყვეტილების შესახებ. ძალიან ხშირ შემთხვევაში თვითონ ამ არბიტრაჟების პროცედურა ითვალისწინებს სამუშაო წესები, რომ ელექტრონული ფოსტით ხდება ეს. მასამართლოსთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარტივი მტკიცებულება არის ეგრეთ წოდებული delivery confirmation-ი, რომელსაც თვითონ გამგზავნის სერვერი აგენერირებს, ანუ ეს უნდა განვასწავლოთ თავშოთ მიმღების დასტურისაგან, რომ მან მიიღო და გახსნა ეს პოსტა. ანუ ამ შემთხვევაშიც კი არ ჩვიდება ჩვენ აღსრულების ის, უბრალოდ delivery confirmation-ი, ანუ სერვერიდან აუბეჭდილი ზუსტად ვიცი როს საარბიტრაჟო გადაწყვეტილების ცნობა აღსრულებისთან დაკავშირებით, ასევე დავებში წესებს გამოიყენება, ანუ მარტო საახსრულობიურო არ დავშვათ ესეთ საკითხს. ასე შეიძლება იგივე პრობლემა იყოს, ხოი არბიტრაჟში მხარი არ ყავს და ვერ გააპროტესტებს ვერავინ, მაგრამ უნდა მიიტანოს სასამართლოში ხაბალზე აუბეჭდილი ხელმოწერის გარეშე დოკუმენტი. და ამ შემთხვევაში მოსამ ყოფილი შემთხვევები, кейსები, როდესაც და ამობეჭდილ დოკუმენტს, რომელსაც არა აქვს ხელმოწერა, მოსამართლეს არ მიუღიათ ეს მტკიცებულება. არა, ხელშეკრულებაში უნდა ეწეროს, აი დაკრულებაში არა. ხელშეკრულებაში წერია, მხარეები ვილაპარაკებენ, მაგრამ მაქვს საკითხზე კი, მაგრამ საპროცესო კოდექსში რომ ჩამნახოთ ელექტრონული მიმოწერა, რა შემთხვევაში მიიღება წერილობით დოკუმენტაცია მტკიცებულებაში? კაცად წერია. ხელმოწერი დამოწმებული, ელექტრონული ხელმოწერი დამოწმებული დოკუმენტაცია მიიღება მტკიცებულებაში. ან წერია ფაქტის კონსტანტი დამოწმებული დოკუმენტი. ეს არის ამ ფორმალური მიდგომა. აი წერია სამოქალაქო ება, სამოქალაქო საპროცესო კოდექსში. ასე რომ რომ იყო თქვა უფრო safe side, ხო, უფრო უზრუნველყოფ უსაფრთხოდ, ჯობს რომ ეს დავწერო. დამოწმებელი შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ. შემდგომი კერძო საკითხები. მტკიცებულების გამოსარიცხად საბუთის სიყალბის შესახებ განცხადების წარდგენა. აქაც განსხვავებაა ჩვენ სისტემასა და შეჯიბრებების სისტემას შორის, როდესაც ნებისმიერ მტკიცებულების დასადგენად საჭიროა მოწმე ცოცხალი ადამიანი, რომელიც იშვიათი გამონაკლისის გარდა საჭიროა ცოცხალი ადამიანი, რომელიც დაამოწმებს, რომ ეს მტკიცებულება თაობაზე მან იცის, როგორ შეიძლება. მხოლოდ მოწმე შეუძლია მტკიცებულების წერილობით მტკიცებულების წარდგენა ამერიკაში. თუ არ ყოფს მოწმე წერილობით მტკიცებულებას ვერ წარმოადგენთ. ჩვენთან ეს შეზღუდვა არ არის. ჩვენთან შეგვიძლია მტკიცებულება წარმოადგინოთ მოწმის გარეშე. მაგრამ როდესაც ეჭვგვეპარება მტკიცებულების სანდოობაში, არის მტკიცებულება წარმოადგინება, გვეპარება ეჭვი, როდის მოაწერეს ხელი მას, ან ვინ მოაწერა ხელი, ნამდვილად მისი ხელმოწერა თუ არ. ამ შემთხვევაში შეიძლება დავაყენოთ საბუთის სიყალბე, რაც ავტომატურად იწვევს იმას, რომ მეორე მხარეს უჩნდება ვალდებული, რომ დამატებითი მტკიცებულება წარმოადგინოს. ან სასამართლო გააკეთოს რაღაც დამატებითი მოქმედება. ასე რომ ამით თავს ვიზღვებთ იქიდან, რომ მარტო წერილობითი მტკიცებულება არ გვაქვს. და თუ მეორე მხარეს არ შეუძლია თავისთან წერილობითი მტკიცებულების სანდოობით დადასტურება, ამ შემთხვევაში წერილობითი მტკიცებულება ამოირიცხება საკითხთან. და მოსამართლეს ფასპანერად ასრულებენ ამ დანაწესს. 137-ის მეორეს დანაწესს, მაგრამ ეს ხერხია, თქვა, იარაღი თქვენ გაქვს სამხალხო საპროცესო კოდექსში, რომელიც შეგვიძლია გამოიყენოთ. აი, წარმოიდგინეთ, რომ არაკეთის სინცია და უნდა გამოიყენოთ, ხო, ყველა მტკიცებულებაში პუიტყვით, რომ სიყალბეა ყველაფერიო, ფოტოსომთლეს ეგულოთ არ მიიღებს და დამაჯერებლობას დაკარგავს, ხო? მტკიცებულების წარდგენა სარჩელთან, შესაძლებელთან ერთად და არა მოსამზადებელ სისტემას. აი, უცნაური რაღაცა გვიწერია სამხალხო საპროცესო კოდექსში. თუ წარმოადგენთ მტკიცებულებასთან ერთად საჩოთანი და მტკიცებულები ყოველგვარი კითხვები დამატებითი კითხვების გარეშე ისინი მიიღება მტკიცებულებას სასამართლოს მიერ და არ იკითხებიან მოპასუხეს
მივიღო თუ მივიღო ის თუ არა. და თუ ის არ ვადგინე მოსამზადებელ სტადიაზე, თქვა მოსამზადებელ პროცესზე, ხო, შუამდგომლობით. ამ შემთხვევაში მეორე მხარეს ეკითხებიან, თქვენ რას ფიქრობთ მოსაჩელი შუამდგომლობაზე? და ძალიან შეწყობილა შეთხოვება, თქვენ რომ არა ეს არ არის საქმეთან შეხედულობაშიო და სამართლეს თქვია უარი ისებულების მიღებას. ასე ეს რისკი გაითვალისწინეთ, ეს არსებობს ეს რისკი და აქედან გამომდინარე ყოველთვის შეეცადეთ რომ სარჩელთან ერთად თუ გაქვთ საშუალება სარჩელთან ერთად წარადგინეთ. რომ რისკის ქვეშ არ დადგეთ, რომ მეორე მხარემ გაგიპროტესტოთ ინტერპოლების მიღება. კერძო საკითხები შეგვიძლია. წარმოდგენილი მხარის პროცესზე დასწრების საკითხი. უნდა მოიფიქროთ თქვენი მხარე, თქვენი კლიენტი დაასწროთ თუ არა პროცესს. და თუ მას დაასწროთ პროცესს, მას შეიძლება დაუხან შეკითხვები. რომელზეც მან დაუპასუხოს, როგორ ფიქრობთ, უნდა ვალდებულიო გასწროთ. არა. ფაქტები. არა, სასამართლო თუ ეკითხება უნდა უპასუხოს. მეორე მხარე თუ ეკითხება? უნდა უპასუხოს. უნდა უპასუხოს არ დაიალოდები. არა, მაგრამ ისე ვალდებულება შეკითხების შეკითხვაზე პასუხზე როგორ მოწმეს აქ ვალდებულება შეკითხვაზე პასუხზე. ხარეს ეს ვალდებულება შეკითხვაზე პასუხზე ვერ ნახავთ ეს ვალდებულება სამართლის საპროცესო კოდექსში, მაგრამ თუ მოსამართლე გეკითხება და არ პასუხო, საცხოვრებელი ძალიან დიდი პრობლემაში. აქ თამამია ძალიან ბევრს დაფიქრეთ, წარადგენთ თუ არა ხარეს პროცესზე, იმიტომ წარადგენით რისკს ხნით რომ მოუწიოს მას საკუთარი თავის წინამდებ ჩვენ თეორიის წინამდებ ჩვენების მიცემა. ანუ ჩვენების მიცემა და ლიგმა პასუხების გაცემა. მოწინავდე მხარეს მის დირექტორის მოწმე დაკითხვის საკითხი. შეგვიძლია მოწინავდე მხარე ფირმა მის დირექტორის მოწმე დაკითხვა. ვინთვლის რომ შეგვიძლია ფირმი მოპასუხე კორპორაციის დირექტორის დაკითხოთ მოწმე. ვინთვლის რომ შეგვიძლია დაკითხოთ. ერთი. მოწინავდე მხარეს იურიდიული პირია მოწინავდე მხარე მის დირექტორის მოწმე. შეგვიძლია. ჩვენი მხარე არის იურიდიული პირი. ხარი არ არის დირექტორი. რატომ მოწმე შეგვიძლია მისი დაკითხვა მოწმე? თუ ჩვენ გასვიდა. არ მომადგენელია დირექტორი. შეიძლება იყოს შეიძლება არის. ანუ ახსნაგანმდებს მიდება ზონა და არა. როგორც წესი, პრაქტიკას გეტყვით, როგორც წესი მოსამართლეები ძალიან მნიშვნელოვნად მოუხლებენ ამ შრომგოლობას, რომ მოწინააღმდეგე მხარის დირექტორი დაიკითხოს მოწმე. მიუხედავად იმისა, რამე შეხვდა სამხალხო საპროცესო კოდექსში ვერ აღმოაჩენთ. არ წერია იქ, რომ არ შეიძლება დაიკითხოს ხარის შეიძლება ხარის წარმომადგენელი არ შეიძლება დაიკითხოს. წერია ეს, მაგას ნახავთ. მაგრამ თუ დირექტორი არ მოდის პროცესზე, ის წარმოადგენელიც არ არის. წერია? ხო, სამი წარმოადგენელი ჩავხენ. იქ წერია წარმოადგენელი პროცესზე წარმოადგენელი ან დამცველი წერია. თუ ის არ არის წარმოადგენელი პროცესზე არ მოდის პროცესზე. მეყვაში წარმოადგენელიც არ არის პროცესზე. ეს მოცავრო არ მოდის ეგრე. კარგი. უფრო რთული შეკითხვა ეს არისო, ეს უფრო მარტივი შეკითხვა იყო. შეიძლება თუ არა მოპასუხე დაუკითხოს მოწმე. არა, აი რა თქვა სტრასბურგის ევროპის ადამიანთა უფლებების სასწავლებელმა სასამართლომ 95 წელს ფილიალის ხელმძღვანელი ესეა მოსარჩელი შეფოსის დირექტორსა და მოპასუხე ბანკის ფილიალის ხელმძღვანელს შორის შედგა საუბარი. ფილიალის ხელმძღვანელს შეეძლო მოწმის სახით მიეცა ჩვენება. ფილიალის ხელმძღვანელს შეეძლო მოწმის თომსარიყო ფილიალის ხარ. მაშინ როცა მოსარჩელის დირექტორი ხარის წარმომადგენელი იყო და მოწმენ არ განიხილებოდა. სასამართლო დაეხმო ერთადერთი მოწმის ჩვენებას და სარჩელი უარი. სასამართლომ თქვა რომ თანაბრობა დარღვეულად მიიჩნია ამ შემთხვევაში და ეროვნული სასამართლოს ნორმებისგან მოითხოვა დამტკიცების რაციონალური შესაძლებლობები არსებითი ზიანის მიღების გარეშე. მარტივად რომ თქვა, სასამართლომ თქვა რომ მეექვსე მუხლი იღვევა თუ ერთი მხრიდან შეიძლება ერთმა მხარემ მოწმეთ ჩვენება მიიქცეს როგორც დირექტორმა, და მხარი არ არის და მეორე მხარე ფიზიკური პირია და მას ეგზალება მოწმის საკითხი ჩვენების მიცემა, ამ შემთხვევაში მეექვსე მოკლი იღვევა. ძალიან არ მოეწონათ ეს გერმანიაში, ამ სამხალხო დავასახებდა ბამსა და იმაშორის გადაპირების საკითხი იყო. გადაპირებაზე იყო არ შორის და ამ შემთხვევაში ძალიან ცუდად მიიღეს ეს გერმანიაში, ნო გერმანიაში ჩვენი ნაეკოდექსია ხო და ძალიან ტრადიციული ხალხია და მთელი 10 წელიწადი, 10 წლამდე 7 წელი არ აღიარებდნენ ამ გაზღოდებას. ხო. მაგრამ ბოლოს 2004 წელს პირველად უზნაეს მასასამართლომ თქვა რომ ეს უნდა შევასრულოთ.
და გამონაკლის შემთხვევაში უნდა დავკითხოთ, გამონაკლის შემთხვევაში სხვა მტკიცებულება არ არსებობს, უნდა დავკითხოთ ხარე მოსმენს. ასე რომ თქვენ დაგჭირდებათ ხარი დაკითხვა მოსმენს, შეიძლება მიუთითოთ ამ გაწოდებაზე 1413-ზე. ოღონდ მეორე ხარი იკითხებოდეს ამ შემთხვევაში, მეორე ხარი იკითხებოდეს და ამ შემთხვევაში ნახოთ რა სიზამს ასახავს. მე გარანტიას ვერ ვუტრავდი. მოწმის მომზადება, აუცილებელია მოწმის მომზადება. მოწმის მომზადების გარეშე პროცესი სასწრაფო არ შეიძლება. აქ დაწყობა წარმოიშვება ეთიკური საკითხები, ჩვენ არ უნდა მოახდინოთ მოწმეზე გავლენა და პირველი შეკითხვა, პირველი ინფორმაცია ამერიკელი ადვოკატები ეუბნებიან მოწმეს რა არის, თქვენი აზრით. ასე მიგულოდა გიგოთ. არა. ამერიკაში ამზადებენ მოწმეს და პირველ საკითხს როგორ წესი რას ეუბნებიან? რასთან დაკავშირებია? როცა დაკითხავ, მოკლედ უახლოეს. თქვენ ხოლმე. იმიტომ რომ მეორე მხარე თქვენ თქვენ ადვოკატმა დაკითხათ? კი. რა გიქრათ? მე ლაპარაკო მარტო სიმართლე. ჯოინ დინ დაკითხვის ეს აღმოჩნდება. ასე რომ, ასე რომ ტოკას დავუსტავ, მეორე მხარე. ასე რომ ეთიკური საკითხები ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა მოვახდინოთ მასზე ზეწოლა, არ უნდა ვაიძულოთ ის რომ გადატყვას ის თქვას, რაც არ ახსოვს. თერთმეტად არ უნდა დავეხმაროთ მეცნიერების აღდგენაში. თუმცა უნდა მოვამზადოთ იმ კუთხით, რომ მან პათფას პასუხები მოვამზადოთ პირდაპირ დაკითხვისას, ჩავატაროთ პირდაპირ დაკითხვა, ყველა შეკითხვა რასაც სამართლოზე დავუსვათ, მას და ასე მოვამზადოთ ჯვარდინ დაკითხვისას. ჯვარდინ დაკითხვას რა უნდა უთხრათ? მე უცნაურად მხარე დაგისვამ კითხვებს, თუ ვერ გაიგეთ კითხეთ, გაამეორებინა შეკითხვა. თუ რამე არ გახსოვთ, თქვით რომ არ გახსოვთ, ადამიანები ვართ და შეიძლება არ გახსოვთ ეს. და არ შეცდეთ და რაღაცა არ ინერვიულოთ მაგის გამო. მსგავსი რაღაცები უნდა უთხრათ, რომ მოწმე მზად იყოს და დამაჯერებლად გამოვიდეს პროცესი. თუ მოწმეს არ მოამზადებთ, ჩვენ არ ვქნებით მომზადებული პროცესი. შეიძლება მოვიდეს პროცესი. ახსნა ამარტების იურიდიული ბუნება. რა არის ეს მტკიცებულება, აღიარება, სარჩელის განმარტება ბინაკეთებს და რა შედეგით? მე დამისვია ძალიან ბევრი მოსამართლის უცე შეკითხვა. საპელაციო სამართლის მოსამართლეებს დამისვია, რა არის ახსნა განმარტება? თქვათ ერთ-ერთი რაღაც სხვადასხვა შეკითხვები გამიგია. პროცესზე ვთქვათ, რომ თუ ხარი აკეთებს მტკიცებულება, თუ ადვოკატი აკეთებს, არ არის მტკიცებულება, მაშინ რა არის ადვოკატი თუ აკეთებს? უფრო მაღალი დონის მოსამართლეებს ვთქვათ, რომ თუ ხარი თავის საწინააღმდეგო რაღაცას ამბობს ახსნა განმარტებაში, ანუ აღიარება ქვია მაგას, მაშინ მტკიცებულება თუ თავის სასარგებლოდ ამბობს, მაშინ მტკიცებულება არ არის. ეგაც ვთქვათ აპელაციის მოქმედ მოსამართლეებს. კაცი შულმა არ იცის რა არის ახსნა განმარტება. გამიშულება რა არის? ის არის მნიშვნელობა, რომ სამართლებრივი შედეგებია გაქვს. სამფალო საპროცესო დეკში. შესაძლებლის პასუხი ის რომ ამ გარემოება დამტკიცება შეიძლება თვით მხარეთა ახსნა გამარტებით. დამტკიცება შეიძლება ახსნა იმის გარემოების დამტკიცება. ანუ თქვენში სამფალო საპროცესო დეკში როგორ თქვენ აღწერთ სწორებს არის. ამას განიხილავს მტკიცებულებს ერთად ფორმას. მაგრამ ბინაკეთებს ამას. მხარე მესამპირები, თანამონაწილეები კანონის მიერ წარმოადგენლები, აკაცეა წარმოადგენლები, კანონის მიერ წარმოადგენლები. თქვენ როგორ მიგაჩნიათ რა არის ახსნა განმარტება? მე მაჩნია ის რაც კანონში წერია. ერთი წუთი შეიძლება. ეს არის ხარის მიერ გაკეთებული ახსნა განმარტება, რომელიც არის მტკიცებული. მისასარგებლოა, მისაწინააღმდეგოა, მაინც მტკიცებულება. პრობლემა ის არის, რომ დღეს მოსამართლეთა 90% არ ვინმე მოსამართლე არღვევს სამოქალაქო საპროცესო კოდექსს ახსნა გამარტებას თხოვს ადვოკატებს და წარმოადგენლებს. არ წერია კანონში, რომ წარმოადგენელს აქვს უფლება ახსნა გამარტების გაკეთების. და კანონის მიერ წარმოადგენელი წერია. ხარი ხარია. კანონ პროცესი როდესაც ხარი არ ყავს. და ხო უნდა გამოტოვა ახსნა გამარტების ეტაპი. ერთი ხარ შეიძლება არ დამეთანხმოთ, ეს არა, ებაზე მე ვისაუბროთ, ეს მე ვერას ეუნებ სადისკუსიო თემებია. მე რას ვამბობ, ვცნის სამოგალო საპროცესო. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება, აი ხარის ახსნა განმარტებასთან დაკავშირებით, თქვენ ბანეთ რომ მტკიცებულება ჩაოლებულია, ხო? ჩემი აზრით, ხარის ახსნა განმარტება მხოლოდ მაშინ არის მტკიცებულება. მეორე მხარე უარყოფს ხო ამ მტკიცებულებას, მაშინ რა ვქნათ, ხო? ერთი მხარი თანხმები ახსნა განმარტებას მტკიცებულება თუ ეგ არის პროცესი, ეგ არის პროცესი, როცა ორი მხარი თანხმდება პროცესი არ იქნება. გასაგებია, რომ მეორე მხარე უარყოფს. მტკიცებულება
I am not sure if you are a person. Მოწინააღმდეგე მხარეს და წმის წარმოადგენს. ანუ, როდესაც წარმოადგენის მითითება უნდა კაუნდებელს, ის სპეციალურად წერს მას. და როდესაც წარმოადგენის მითითება არ უნდა, ის წერს მხარეს. და როცა უნდა კანონის მიერ წარმოადგენის მითითება, ის წერს კანონის მიერ წარმოადგენს. და არა. მაგრამ მე ნახეთ, მე მეორე კაცი ვერ დამეკავა, მაგრამ არა, კითხები ხარეს უფლება აქვს სასამართლოს წინასწარი ნებართვის გარეშე დაუხმდეს წერია სამხალხო საბჭოს კოდექსში. არა, არა. შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ ნახეთ, თუ ადვოკატის მაშინ ეს ხარეს და მას წარმოადგენს საბჭოს კითხვებს დასმის უფლება, ანუ ეს საბჭოს კითხვებს დასწორებულია სხვაგან. მაგრამ ნახეთ, თუ არის კიცებულება ახსნა გამარტება, კიცებულება. მაშინ არც ერთ ქვეყანაში, ვერც ამერიკაში, ვერც გერმანიაში, ვერ ნახავთ ადვოკატის მიერ ნათქვამი ერთი სიტყვა იყოს კიცებულება. ადვოკატი თუ ამბობს იმას, რაც ის ის ხარეს და ეს არის hearsay, პირიბი ჩვენება, ეს არ დაიშვება. და თუ ამბობს კონფიდენციალურ ინფორმაციას, თავის მხრივ ეთიკის კოდექს არკვევს. ასე რომ ქვეყანას, პოსტოში ამერიკას და გერმანიას, სადაც მე პროცესორ ნასობი, ადვოკატის მიერ ნათქვამი არც ერთ სიტყვა არ არის მტკიცებულება. მტკიცებულება არის ის, ვინც თვითონ ნახა, თვითონ დაწერა, თვითონ შექმნა და ასე შემდეგ. ასე რომ შესაბამისად ეს მე დანახეთ არსებული სიტუაცია. ყველა თქვენი აზრები გამოიგეთ. გავაგზავნეთ. ეფექტური ახსნა გამარტების ელემენტები. ამ ახსნა გამარტება ხომ არის დავაგეთ. ხომ ვარ სხვა რაღაც თოთა ახსნა გამარტებას. რა ელემენტების გამო შედგებოდა ეს ახსნა გამარტება? წინამდე ხომ არ ახარდა გადავაცილოთ. ხო. არის მეორე სარჩელს. დამშია ვის გინახე პროცესულ სარჩელებს კითხულობდნენ. ძალიან შეიძლება საჩეს კითხულობდა მე საპაეკო სიტყვაში მე საჩეს კითხულობენ მე მტკიცებულებს გამოკვლევულად თვლიან ჩავთვალოთ მტკიცებულებს გამოკვლევად და მე საპაეკო სიტყვაში საჩეს ხარს უჭერ და მაგით თავდება პროცესი მაგ შესაძლოა ზეპირი პროცესი ჩატარდეს ზეპირი მოსმენის გარეშე პროცესი იგი თემოფიქრობარ ახსნა გამარტების ზუსტად ის ნაწილი არის წესებულება რაც ფაქტობრივ გარემოებს ახება რა თქმა უნდა მაგ იყომოდა ახსნა გამარტების ყოველდღიური ნაწილი კი ბატონო ახსნა გამარტების მარტო ის ნაწილია რომელიც ფაქტობრივ გარემოებს ეხება შეიძლება ისე ვთქვა დიახ მე მიმაჩნია რომ ხოლოდ ისი რა კომენტარები წესებულობა არის განვითარებული რომ ახსნა გამარტების ხოლოდ ის ნაწილი რომელიც ფაქტობრივ გარემოებს ეხება მას აქვს წესებულების ძალა ვინაკეთებს მაგას ადვოკატი თუ მხარე? დაწერე კომენტარებში. ხო, მაგრამ იმ შემთხვევაში რაც ხოლმე წარმოადგენელი ყავს პროცესში, რა თქმა უნდა, წარმოადგენელი. მაგრამ როცა ორივე მხარე ყავს? წარმოადგენელი. წარმოადგენელი მე დაკეთებია. კომენტარების თავში საპროცესო კოდექსში, როდესაც მიგიტებული მაქვს, რომ თუ უწყება ჩაბარდა წარმოადგენელს, ითვლება რომ მხარე შეკობინებულია პროცესში შესახებ და ეს ხდება საფუძველი, დაუცხრებელი გადაწყვეტილება გამოიტანა სასამართლო. ეს ნების გამოიტანა. ამ შემთხვევაში მაშინ უკვე წინამდებ სხვა რაღაცა ამოდის ჩვენება და უწყების ჩაბარება ნების. რაც ადვოკატი იტყვის, არც ეს სიტყვა არ არის მტკიცებულება. ეს არის უბრალოდ თეორიის მოყოლა მოსამართლისთვის და საჯულებიც არის საჯულები. მეტი არ ვიცი, დაეხმაროს მე, ეს არის ქალაქში ჩავდებ, უცხო ქალაქში, იმას რომ ვიღებ, რუკას რომ ვიღებ, რომ როგორ ვიარო ამ ქალაქში. აი შესაძლოა სიტყვა არის საჯულებმა და მოსამართლემ როგორ ვიარო იმაში, რაც მას მოისმენენ. მე შემდგომში მოისმენენ მოწმეთა ჩვენებს და ასე შემდეგ. აი ეს არის opening statement-ი ამერიკაში. მეტი არ ვიცი. არის მეორე სარჩელს. ეს თქვი, სარჩელი არ უნდა გავიმეორებ, მაშინ აზრი რაღა აზრია გასნა გამარტებს, ხო? კანხვედრაშია საქმის თეორიასთან.
როგორც ესი ქრონოლოგიოთ არის ორგანიზებული ადამიანები უყარს ქრონოლოგიურად ფაქტების წარმოდგენა ხო რა ვიცი გადახტომა განუტომა არ მოხსნას რომ ყველაზე იდეალო აი შეიძლება რა შემთხვევაში შეიძლება აღიდეს რომ არ იყოს ქრონოლოგიოთ ორგანიზებული მაგრამ 10-დან 9 შემთხვევაში ქრონოლოგიურად ჯობს დავაწყოთ დავაწყო ბინოთ ისეთ გავაკეთებინებ და მაგის ახსნა გამარჯვება ну победу туда цутицит амис мере гекаргебат უკვე ყურადღება მე დამჭერ დაახლოებით 5 წუთი მე თან ყურადღება დაგეკარგებათ 5 წუთი ესაც ფსიქოლოგების თქმია მე საუბრობ ფაქტებზე და ნაკლებ სამართალს იდეალურ შემთხვევაში მხოლოდ ფაქტებს წარმოაჩენ თუ ახსნა გამარჯვება არის მტკიცებულება რომელიც დაგეკებს ხარი ამ შემთხვევაში მან ჯობია ელაპარაკოს ფაქტებს კანონები მაგის საქმე არის კანონების დროგო ექნება საპაიკოს სიტყვაში და კანონებზე იქნება საუბარი. და ასევე საჩელში წერია კანონებზე ამბენი საჭიროა წერილს. ხო? თუმცა მე მქონდა შემთხვევა ერთ თვისტინ ორ თვისტინ დაახლოებით ადმინისტრაციულ პროცესზე ამის მიხედვით ამ ამერიკელი ადვოკატების შეხვის მიხედვით ჩამოვაყალიბეთ ჩემი ახსნა მარტება სულ ფაქტობრივ გარემოებზე ვილაპარაკე. მოსამართლემ თქვა ეს არის ის ლო კანონები კანონებზე მითხარი. ეს იწვევს იმას, რომ ახსნა გამარტებაზე, ერთად ახსნა გამარტებაში წდება პროცესის ბედი და როცა მოსამართლე გადადებს აღიარებით იმაზე საპაიკო სიტყვაზე უკვე შინაგანად გასწრება გამოტანილია. ძალიან ხშირად დამეწმუნეთ 18 წელი პროცესზე გამოდივარ და დამხიათ ეს არის შედეგი. იმის რომ ახსნა გამარტებაში ეს ყველაფერი აჯებს ამ დალიკეთს. ინას რაღაცილებს ანაიტრალის პომპასტული ძლიერ ხარე. კაი ახსნა გამარტებაში. თომას ვაკეთებ კლიენტს, ან ვაკეთებ ჩვენ, ხო? ვიცით შესაძლებელი უკვე. სარჩელში შესაძლებელი არ იცოდით. შესაძლოა აუცილებლად პასუხი უნდა გავცეთ მის არგუმენტებს და გავაპატიოთ ან გავანეიტრალოთ. არ ეხება ისეთ სადაო ფაქტებს, რომელიც მტკიცება რთული იქნება, ეს ფაქტები გამოიწოთ, რაც ვერ დავამტკიცებთ, ან რაც უდალო არ არის, იმაზე არ ვლაპარაკოთ. თორე მე ფოკუსი ხარე გვეთქვის საპაიკო სიტყვაში, რომ აი რაღაცა რომ თქვი ვერ დაამტკიცებ. ესე იგი შენი ახსნა მარტება და შენი თეორია არ არის სწორი. იყენებ თვალსაჩინოებს, ძალიან კარგი ეს. ამჯერად დიაგრამების, ცხრილების, ფოტოების გამოყენება ფათი გამიჯნაზია პროცესი. მოსამართლე ვანახებ ფოტოს და არა მარტო ექსპერტის დასკვნას. იქნება ძალიან კარგი, მე ისინი დაინტერესდებიან. ან წარმოდგენა შეიძლება საკეთოს, როცა ციფრებზე საუბარი, გავაკეთებ პატარა შეჯამებას ამ ციფრების. დასკვნები თუმცა ფულ საკითხებზეა, თუ ფინანსურ საკითხებზეა და არ შეიცავს ყალფაქტებს. ფაქტებზე არ უნდა ვალაპარაკოთ. არ ჩვენ არც კი. ჩვენი მხრიდან ეთიკის კოდექსი დავაეკეთებ. ფაქტებზე თუ ვილაპარაკებ, კლიენტის მხრიდან უბრალოდ მოვხდეთ მაგ ლაპარაკოს. ყველა ვინ გამოაშკარავდეთ. თუ ამბობს მაინც ფაქტებს კლიენტი, ჩვენ ადვოკატები თქვი ვალდებულება. ამერიკაში გარკვეული ეთიკური ვალდებულებები არ თაკოპაც ზოგიერთ ჩატებში უნდა მივიდეს მოსამართლესთან და უთხრას რომ ის თქვის. ზოგიერთ ჩატებში. მადლობა მე ჯერჯერობით მაგაზე არ ვისწორთ ეთიკაში. ჩვენ იყენებს შესაბამის ტერმინებს, ტერმინოლოგიას მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოვტოვოთ. გადავიდეთ მოწმეთა დაკითხვაზე. განსხვავება სრული შეჯიბრებებით და ჩვენი სამოქალაქო საპროცესო კოდექსის პირობებში. ფიცის დადება ხდება დაკითხვის დაწყებამდე, შეჯიბრებებით პირობებში ჩვენთან ფიცის დადება ხდება გამონაბის შემთხვევაში და დაკითხვის ბოლოს. ის ილაპარაკებს რაღაცას და მეორე ბოლოში ეს წერია სამოქალაქო საპროცესო კოდექსში. პრაქტიკა შეიძლება განსხვავდება, მაგრამ მე გეუბნები რა წერია სამოქალაქო საპროცესო კოდექსში. ამ შემთხვევაში პრაქტიკა არ უნდა კანონს. ან კანონიაში, ამ შემთხვევაში ალბათ კანონიაში შეცვლილი. პრაქტიკა სწორი. დაუშვებელია ნარატივი ამერიკაში, ანუ თხრობა. არ არის აკრძალულია. მოკლედ მე შევა თელი ისტორია მოყვეს რაც უნდა და ვინმე შეეჭერა. ჩვენთან მოწმე თავისუფალი თხრობით ყובה ყველაფერს რაც საქმის შესახებ. ეს წერია სამოქალაქო. ну мило пару поле операции самис сейчас сам перамянки цисмос моцвем რომელიც არესტრებოდა მომდე პროცესს ეგ ძალის არის შეკითხვის მოხსნა ხდება წინასწარ განსაზღვრულ შემთხვევაში მხარეთა პროტესტის შემდეგ ჩვენთან შეკითხვის მიცემის მიზანშეწონილობას წვეთ მოსამართლე მხარის შრომგოლობა აუცილებელი არის ესე იგი მოსამართლეს აუფლება მისცეს დამაზუსტებელი შეკითხვები შეჯიბრებების პირობებში ჩვენთან მოსამართლე შეუძლია მისცეს ნებისმიერ შეკითხვა დაკითხვის ნებისმიერ მომენტში 158 მეხუთე. პროტესტის სახელი ცნობილია წინასწარ, ჩვენთან პროტესტი არ არის დარეგულირებული და ნუ ანალოგიით შეიძლება გამოვიყენოთ ხარეთა შეკითხვები როცა წერი, ეგ წერია რომ რაღაც შეკითხვა მოიხსნება თუ შეუფერებელია უადგილო და არ შეესაბამება საფის გარემოს, მოთხმეთა თავში არის, ასე რომ ანალოგიით გამოვიყენებთ.
პირდაპირ და ჯვარდინ დაკითხვის წესები განსხვავებულია ამერიკაში. და ჩვენთან სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, წყარო ამერიკა. ჩვენთან განსხვავება არ არის დადგენილი სამართლის საპროცესო კოდექსში. იქ დაპირისპირება გამორიცხულია, უშუალოდ სხვანაირად ჯობდა დაწერილი იყო. უპირისპირდება ადვოკატი, მოწინააღმდეგე მხარის ადვოკატი უპირისპირდება ჯვარდინ დაკითხვის წესით. აი ეს არის დაპირისპირება. ჩვენთან წერია რომ მოწმეთა დაპირისპირება შესაძლებელია ერთმანეთში. 50-ს დააყენებენ და ერთმანეთში ხოლმე ჩუბოთ იქნებ გამოდა. აი გამოიკვეთოს რომელი ძლიერე, რომელიც ხარის არის სიმართლე, ეს ძველი კონცეფცია. ჯერჯერობით არის ჩვენ სამოქალაქო საბჭოს კოდექსში, მაგრამ პრაქტიკაში იშვიათ იქნება. ხო, ეს ბოლოს შედარება იყო, ხა ჩერჩერს გავდით უცე პირდაპირ დაკითხვისას, ნარატივის მინიმუმამდე შეცირება, ნარატივი ცუდია. ზოგ ის კონტროლს კარგა მოწმეს, რას უნდა იმას ლაპარაკოს და რა იმას რაც შენი და ლაპარაკოს, რომ სადოთ რომ მოწმეს რომ მომზადეთ, უთხრათ რომ მოკლედ მოყვეს ამბავი და დანიშნული შეკითხებზე გავაკეთოთ აქცენტი. ну и солдат цути холод мишлован საკითხებზე კონცენტრირება არ მიშლოვანზე არ დაუსვა შეკითხები ქრონოლოგიურად დაუსვა შეკითხები მოსამართლის მარტივი იყოს პიროვნების დამაჯერებლობის შექმნა განსაკუთრებით ექსპერტ მოწმეებთან დაკავშირებით დაუსვა კითხოთ რა არის მისი ბექგრაუნდი რა არის მისი განათლება ცოტა მეტი ველაპარაკოთ განსაკუთრებით ექსპერტ მოწმეებს ხო ღია შეკითხები მიმანიშნებელი შეკითხვა შეიძლება პროტესტის საფუძველი გახდეს არსად არ წერია რომ მიმანიშნებელი შეკითხვა პირდაპირ დაკითხვისას არ შეიძლება ჩვენთან არ წერია მაგრამ პრაქტიკაში არის ის რომ პროტესტის საფუძველი ხდება ხოლმე და მოსამართლეები ხანდახან ამ პროტესტს აკმაყოფილებენ. მტკიცებულებთან დაკავშირება ავახსნიან მტკიცებულები მოწმეებს, სუსტი მხარეების აღიარება და ნეიტრალება ექსპერტიზისთვის ის რომ ფული აიღო შეიძლება სუსტი მხარე იყოს. ავახსნათ რომ ის დასკვნა არ არის დამოკიდებული ფული აიღო მან თუ არა იყო, მაინც ამ დასკვნას მისცემდა და თუ ამჯერ წარმოადგენს თქვა მოსარჩელის ზამშიერ მოპასუხებს წარმოადგენს ხოლმე გასაკეთებში ან მეორე მხარესაც იცავს. პასუხების მოსმენა უნდა უსმენდეთ ჩვენ თუ არ მოუსმენთ მოსამართლეს არ მოუსმენს მოსმენს და მომზადება თქვით. ჯვარდინ დაკითხვისას. ჯვარდინ დაკითხვა ჩატარება ხდება მარტო მაშინ როცა მიზანი არსებობს. მიზანი და ვიცოთ თუ მიზანი არ მიცით არჩავთ ჯვარდინ დაკითხვა. ექსპერტის მოწმის დაკითხვა აუცილებლია ძანშიათ ამ ძლიერ სამართლებრივ ბეკეთს არ ვიყენებ ხოლმე ადვოკატები. როცა მოწინააღმდეგე მხარე წარმოადგენს საექსპერტო დასკვნას და ჩვენ საწინააღმდეგე ყოფილი დასკვნა. ხედავთ რაღაც ხარვებს. აუცილებლად გამოვიძახოთ ის პირი, ვინც გააკეთა ეს დასკვნა მოწმეთ. აუცილებლად არც ერთი დასკვნა მოწინააღმდეგე მხარის მიერ მიღებული საექსპერტო დასკვნის საუბარი არ მივიღოთ დაკითხვის გარეშე. დაკითხვისას შეიძლება რაღაც ჩამჭრელი შეკითხვები დავუსვათ. თუნდაც ის შეკითხვა დავუსვათ, რომ ქვენამ დასკვნაში გადაგიხარეს ფული. მეტი არ არის. მაგრამ ბევრად მეტი შეკითხვები იქნება, რომელიც უნდა დავუსვათ. აუცილებლად დავუსვათ. ჯვარდინ დაკითხვა პარტიზანული ომი. ჩვენ ვართ მოწინააღმდეგე მხარის ტერიტორიაზე. ასე დიდი ხანი არ უნდა დავჭეთ. თუ დავჭებით, დაგონათურებენ. თუ შევედით კამაჩი მოგვოდმესთან, დაგონათურებს, ანუ წავალით. შევდივართ, რამდენიმე ჩამჭერ შეკითხვას უსვამთ და გამოვიდეთ. ანუ გამოსვლაშიც ვამთავრებთ დაკითხვას. არჩევთ, არ ვთხოვთ რაღაც ახსნებს, რატომ რატომ მისცა ეს შეკითხვა, რატომ დაწერა ეს დასკვნა, რა გამოცდილება აქვს ამ ექსპერტს და ამ შემდეგ. ჩათვალეთ, რომ არ მოწინააღმდეგე მხარის ტერიტორიაზე. არ წერია. მაგრამ უნდა მოიაზრეთ, ეს არის შემდეგი საკითხი არის ქრონოლოგია არ არის სასურველი, ქრონოლოგიით ის არ დაიბნევა ჩვენ დავაბინოთ ის. ასე რომ შეიძლება ამ ისეს არ უნდა დავაბინოთ, რომ მოსამართლეს დაიბნეს. ასე რაღაც საკითხები შეიძლება დროში ვცვალოთ. ეს საკითხი არ არის უცებ მოყვებოდეს ეს საკითხები. თერმეტად არ უნდა დავაპირდეთ მოსამართლეს ადამიანია და გავიტყვალიბოთ ეს. თანამშრომლობიდან კონფრონტაციისკენ, ეს სტილი არსებობს ჯვარდინ დაკითხვისას. უნდა მოვადგინოთ მოწმე. დავუსვათ ეს წინარე შეკითხვები, დავითანხმოთ. და მე ნელ-ნელა გადავიდე კონფრონტაციაზე. შემა ის ტრაფიკზე გავხსნით პასუხი რაც გვაწყობს და რატომ უნდა გადავიდეთ კონფრონტაციაზე თავიდან, ხო? არ გაინოვე პირდაპირ დაკითხვა, შეთუმად იქნება კონტროლი მოწმეზე მხოლოდ მიმანიშნებელი შეკითხვები. ზამშირად სამწუხაროდ სამკაულს დაფასოს კოდექსში, თუმცა ჯვარდინ დაკითხვისას, ჯვარდინ წყალებში და ჯვარდინ წყალებში წერია ზემოთ, რომ არ არის განმარტებული ეს რაღაც. თუმცა დაუსვამთ მიმანიშნებელი შეკითხვები, მოსამართლეს მოუსმინა. თქვენ პასუხობთ. შეკითხვაშია პასუხი. და თუ შეკითხვაში პასუხი არ იქნება, ისე
ვერ ჩაოტარებთ ეფექტურ ჯვარდინ დაბიტვას, და ვერ გვექნება კონტროლი მოდულს. ძირითადად, შეჯიბრებების სისტემაში ჯვარდინ დაკითხვა მხოლოდ მიმანიშნებელ შეკითხვებს მოიცავს, ანუ შეკითხვებს, რომელშიც არის პასუხი. თქვენ წახვედით, თქვენ გააკეთებთ ეს, თქვენ არ იცოდით ამის თაობას და შემდეგ. ღია შეკითხვებ გამონაკლისს, ახანახან შეკითხვებს უსაფრთხოდ, მეც უსვამ ხოლმე შეკითხვებს, მაგრამ ეს გამონაკლისია. ემოციის გამოხატვა არ ვიცი ამინდა დღეს, როცა მოწმე იტყუება, შეიძლება ჩვენ ვაჩვენოთ მოსამართლეს მოწმე იტყუება, რაღაცა გაუბრაზდეთ მოწმეს, თუმცა გარეგნულად ის რეალურად კი არ გაუბრაზდეთ, რაღაცა მიმიკით, ბოდი ლენგვიჯით. არ მოსთხოვოთ მოწმეს ახსნას რამე და არ დასო ბოლო შეკითხვა, არასოდეს არ თხოვოთ რომ ახსენი, რას ნიშნავს შენი ნათქვამი, ან რას ნიშნავს ის თქვა შენი დასკვნა, საექსპერტო დასკვნა. ახსნის, ყოველთვის ახსნის. ასე რომ ეს შეკითხვა არ დაუსვათ ხოლმე და ბოლო შეკითხვას არ დაუსვათ, რომ ესე იგი თქვენ ტყუით, ხო? ამას თქვენ საპაიფოს სიტყვაში იტყვით. და ვისაც ამას შეკითხვას დაუსვათ, არასოდეს არ დაგიფიქრებთ. არ დასვათ შეკითხვა, რომელზეც პასუხი არ იცით, სორთულია, მაგრამ ჯობს, რომ არ დასვათ შეკითხვა, რომელზეც პასუხი არ იცით. მოსამართლის მხრიდან ხელი შეშლის რისკი. ამის წინ ვატარებდი, ერთი თვის წინ ვატარებდი ჯვარდინ დაკითხვას, ვითხოვდი ბანკის თანამშრომელს. და დავაეხება იმას, რომ ბანკმა აიძულა მხარე ხელი მოეწერა იმ დოკუმენტზე, რაც თვითონ გააკეთა. და რაღაც თავის რეგისტრობა თვითონ დაადგინა, მეც არ აწყობდა მხარეს. ჯვარდინ დაკითხვა არის ეს აგურებისგან ნაწყობილი დაკითხვა, რომელსაც რაღაც მიდნენ და აწყობ და მერე მიკითხა. დავიწყე რამდენიმე შეკითხვა დაუსვი, კარგად წავიდა, ნერვიულობდა მოწმე, რაც მე მაწყობდა, მაგრამ ამ დროს მოსამართლეს ცნობის მოყვარე, ცნობის მოყვარე ვარ, ყველანი მოსამართლეს ცნობის მოყვარეები არიან და კანონი აძლევს საშუალებას ნებისმიერ დროს დაუსვან შეკითხვა და შემოვიდა და ბოლო შეკითხვა დაუსვა. და გამიგვიჭერ ხელი ჯვარდინ დაკითხვა და ბოლო შეკითხვაზე მიხვდა საიტენი იყო, რაში იყო საქმე და თქვა რომ არა, ჩვენი ძულება არ გაგკეთებიო. ასე რომ ამას როგორ ხელი შეუშალოთ არ ვიცი. ალბათ მოსამართლეს ტრენინგი უნდა ჩავტაროთ რომ მათ დასვან შეკითხები მაშინ როცა ხარები ამოწურავენ და მაინც უკმაყოფილება დარჩებათ მათ. ან საგანგებოდ შეკითხები დასვან. როგორც ამერიკაში. პროტესტის დაყენება. პროტესტი ესე იგი ანალოგი აწერია პროტესტი რა შეთქოში თება, ანალოგია თუ გავაკეთებ ხარეთ ახსნა გამარტებაში, ამ შემთხვევაში თება პროტესტი აწერია დაფაზე. თხოვნა წერია, თხოვთ და ის უხერხულია, შუამდგომლობ, შეიძლება შუამდგომლობ, ზოგ ძერის თხოვა, მეტიად გამოქონ პროტესტს ვაცხადებ. და ნორმალურად იქნება ხოლმე მოსამართლე, თუცა რაღაცა შეკითხვის მიმართვა პროტესტი, შეგვიძლია თქვა პროტესტს ვაცხადებ. თუ მოსამართლე იტყვის რომ შუამდგომლობა დააყენე, კაი, შუამდგომლობას დააყენებ მერე შეც. მაგრამ ეს უნდა გავაკეთოთ დროზე, სანამ პასუხს გასცენს მოწმე შეკითხვას. თუ გაიცა პასუხი, მოსამართლე უკვე მოისმენს. და უკვე ზიანია რა და დამდგარი იქნება. საჭიროა ზამშია და უნებია რომ არ გაითვალისწინოთ ეს შეკითხვა. პასუხი შეამ შეკითხვაზე რომ ადამიანებს ვერ ამოწმებინა. ასე რომ ჯობია სრულად დავაყენოთ პროტესტი, სანამ ის პასუხს გასცენ. მაგრამ მე რეკვე დიდი აზრი აღარ აქვს გამომილვენ თუ არა. ზოგიერთი საფუძველი, რაც მე გამომეყენებია, უადგილო ეს კანონის განსაზღვრული საფუძველი, უადგილო ნარარსებით საკითხზე, მიმანიშნებელი შეკითხვა პირდაპირ დაკითხვისას, შეიძლება დავაყენოთ პროტესტი და დავკმაყოფილებთ ხოლმე, მიზანი მოწმის მოსაზრების დაგება, ანუ მოსაზრეები გვაინტერესებს, არ გვაინტერესებს, მოსაზრეები არ უნდა იყოს პასუხი, მტკიცებულება, მან რა დაინახა, რა გაიგო, გამონაკლისია ექსპერტი მოწმე. ირიბის ყურმოყურული ჩვენების მოთხოვნა, hearsay ცნობილი ფაქტი, არასახმარისი კომპეტენტურობა, უშვეს ფაქტს, რომელიც მოწმეს არ უსაუბრია, საქმეში არ არის წარმოდგენილი, შეკითხვა მეორდება ან საკამათოა, შეკითხვა რთულია, ორი შეკითხვას უსვამენ ხოლმე ზამშია საქართველოში ადვოკატები ერთის ნაცვლად მოწმეს და ამ შემთხვევაში ვერ პროტესტი დაუყენოთ. ერთ-ერთი შეკითხვა უნდა იყოს, ითხოს სპეკულაციას ვარაუდს გამოთქვას მოწმისგან, სპეკულაციური შეკითხვა შეიძლება იყოს. არის და რაც დააკმაყოფილებენ არის, მაგრამ ეს არის საერთაშორისო გამოცდილება პროტესტების. სიცხე ამას იყენებენ დღეს საქართველოში. სამთავროში გირჩევთ ცალოთ. საპაიფო სიტყვის ჩამოყალიბება აუცილებელია. მოითხოვეთ დრო მომზადებისთვის. არასოდეს მიუხედავად ამ სამთავროს საპასუხოდეში წერო მოსამართლე უნდა ეცადოს რომ ერთ სტომაში დაამთავროს საქმეო. ეს არ არის შეჯიბრებით პროცესი, შეჯიბრებით პროცესი. მოითხოვეთ დრო, იმიტომ მნიშვნელოვანია. საპაიფო სიტყვა ეგა იმის მიხედვით, იწერება იმის მიხედვით, რა თქმა მოწმეება, რა თქმა მოწინააღმდეგე მხარემ ახსნა განმარტებაში, რომელიც მტკიცებულება, რა მტკიცებული როგორ გამოიკვლია მტკიცებულები, რა შეკითხვები პასუხები გაიცა,
აკი გამომდინარე, აქედან გამომდინარე, შეიძლება შეიცვალოს თქვენი წინასწარი საქმის თეორია. აკი გამომდინარე, იმავე დროს ახსნა გამარტივი საპეტროს სიტყვის წარდგენა ის თემა მომზადებელი საპეტროს სიტყვა. და თქვენ არ გამოიყენეთ იმ ძლიერ იარაღს, რომელსაც პროცესი განიჭებთ. ეფექტური საპეტროს სიტყვის ბოლოს ლაიკია, ბოლოს ლაიკი. თეორიის დამტკიცების შესაძლებლობა დამტკიცდეს თეორია თუ აქვს უარი პირადი დამოკიდებულების და აზრების გაცხადებას. ძალიან ხშირად ვინახიათ ადვოკატები, მე ვფიქრობ და მე მიმაჩნია და ჩვენ ასე ვფიქრობთ. ხო, ეს არ აინტერესებს მოსამართლეს, შეიძლება ვფიქრობ და რამე გაჩნია და რას გააკეთებ და როგორ გააკეთებ. მაგრამ საინტერესოა რა არის თეორია. თასას კანონი. ძლიერი ფაქტების მტკიცება სადაო ფაქტებზე გამოიყენეთ ყველა მტკიცებულება. ყველა მტკიცებულება, სადაო რაც არის და რაც თქვენ სასარგებლოდ არის, ყველა მტკიცებულებაზე მიგ დააკეთეთ მიცდება. არ თქვათ უბრალოდ სადაო ფაქტი. და სულ და გაიგორო მტკიცებულებათა გამოკვლევის დროს გამოთქმული მოსაზრება, თქვენ გამოთქმით ის მოსაზრება აქ რაც შემოკლებული ვერსიით, თვითონ მოსამართლის ყურადღებას დაკარგავთ. სულ ფაქტებზე რეაგირება დამაჯერებლობას დის. ადვოკატი არ უყურებს სულ ფაქტებს, ის ხედავს ამ სულ ფაქტებს და ცნის. ილაპარაკეთ სულ ფაქტებს თქვენთვის. პოზიციამდე მხარეზე ვერ ფაქტებს ამ შემთხვევაში მოსამართლე ხედავს რომ ის ადვოკატი არის დამაჯერებელი და არ არის სამხრივი მარტო. ახსენეთ კანონის ნორმები, მიუთითებ ზნეს სასამართლოს, ევროპის სასამართლოს პრეზიდენტებზე, ოდესღა ბოლო პერიოდში მიუთითებ ევროპის სასამართლოს პრეზიდენტებზე და მოსამართლეებს ძალიან აინტერესებს. თუ ამას არსებობს ტრექსელის წიგნი ქართულად ნათარგმნი, ყველა შემთხვევაში აღმოაჩენთ რაღაც პრაქტიკას, თან ქართულად არის, შეიძლება ინტერნეტიც იყოს და ნომერები ძალიან ხშირად კარგია თუ გამოიყენეთ. ასე უზნეს სასამართლოს პრაქტიკაც მნიშვნელოვანია ნორმის გამარტებისას დაუკავშირეთ ნორმების ფაქტებს. ჯერ ჯობია ფაქტებზე ლაპარაკოთ და მერე ნორმებზე. თუმცა ზოგიერთი ადვოკატი თვლის რომ ჯერ ნორმებზე ჯობს ლაპარაკი და მერე ფაქტებზე. ეს თქვენი გადასაწყვეტია. ფაქტები რომ დამტკიცდება მერე უფრო უწყნარად შეუსაბამებთ ნორმებს ფაქტებს. შესაბამისობა უფრო ნაკლებად რთულია ვიდრე ფაქტების დამტკიცება. ინფორმაციის განვითარებული სამართლო სამართალია და უზნეს სასამართლოს არ გაწოდლებო გამოტანილი სამოქალაქო კოდექსის ყველა მოს. ბოლოს მოითხოვეთ საჩქარის დაკმაყოფილება მასზე უარი. დასაწყისში არ მოითხოვეთ. დამშიეთ საპაიპო სიტყვას ითხოვეთ, წერენ იმით რომ ჩვენ ვითხოვთ საჩქარის დაკმაყოფილებას. რატომ ვითხოვთ? არის ბოლოში. და მანამდე ილაპარაკეთ უკვე მტკიცებულებზე, კანონებზე სასამართლოს პრეცედენტებს დაშენო. ის რომ თეორი ბევრი მოგებულ სასამართლო პროცესს. დასასე უნდა რომ პროცესი გეთ ხოლმე და ბევრი ადრენალინია. წაგება არის ასე მომნო, წაგება კონცეფცია, წაგები კლიენტი აქვს. მოგები დადგათი იქნება. ასე რომ ესეც შეიძლება თავი დაიცოთ. შეკითხები ხომ არის? აა ბოლოს საკითხები რაც გინდოდა მიხულიყავთ. ხენია ძი როგორც ათოა ხართ ადვოკატები ან მომოჭი დახტებით ადვოკატები ან პროკურორები. რომელი სისტემა უფრო მოგწონთ? შეჯიბრებითობი თუ ინკვიზიციური? ჩვენთან არის ამბობენ რომ ზომიერი ინკვიზიციური უწოდებენ ჩვენ სამგალო საპროცესო კოდექსს. ჩვენ ადვოკატები ვთქვით რომ ძალიან ინკვიზიციური სამგალო საპროცესო და თვითონ არ უნდა ქონდეს მოსამართლეებს შეკითხვები და ასე სხვა გარდა დამაზუსტებელი შეკითხვების. არ უნდა ქონდეთ ექსპერტიზების ჩატარების უფლება თავის ინიციატივით. მოსამართლე მაინც თავის გადაწყვეტილებით ან თავის მეკითხვებაზე ისე მე მგონი არ ჯობია მოსამართლე. შეიძლება თავს ვერ აქვს ხარეს რომ შეჯიბრებით მოსამართლეს მიკითხავს რატომ უსვამ შეკითხვები რატომ ეხმარები შეკითხვები მეორე მხარეს დამშედ ეხმარებიან ხოლმე. იმაზე დაკეტრაჟების შემთხვევაში თქვა რომ შეკითხვები ეხმარებიან ხოლმე ფანტაზმულობა ფანტაზმულობაზე რას ამბობთ შენ საგებს აბენე ან ის არაფერი აქვს ვიგასახო ხარ მიგაჩნია მაგალითად და გაუგებს მოსამართლეებს ამშიად პირველი ინსტანციის მოსამართლეებს რომ ჩვენ ხედავთ რომ ხარ ის უსტია კარგი ადვოკატი არ ყავს მეორე მხარეს და აქედან გამომდინარე ვცდილობთ რომ დავისვათ ბალანსი და ვეხმარებით სუსტ ხარეს მაგრამ რა ევალება მოსამართლეს დამოუკიდებლობის მერე სამი რაღაცა ევალება მოსამართლეს დამოუკიდებლობა კვალიფიციურობა და მიუკერძოება თუ ეხმარებო მხარეს, მიუხედავად ისა რომ მე მაგალითად ადამიანთვისება ეხმარები სულ მხარეს. ფეხურს რომ უყურებდი ხოლმე, ადრე ვინც აგებდა იმას ყოლეში, გულში მაგრამ. ნორმალურია. ესეა მოსამართლე. მე მოსამართლე ვიყო ალბათ
გულ შემატკებას დავიწყებ სუსტი მხარეს და თუ მაქვს საშუალება დავიცვა დავიცვა მაგრამ მიკერძოებულობა ماشي მიკერძოებული გამოთხარა ერთ ხარეს გიცავ მიკერძოებულობა ხარეს ეკითხა თუ არა ხანდახან ეხმარები ამ ფონად ხარეს ები არ მიანიშნებენ მაგრამ ეხმარები კარგად ნობაზერა პროცესის აკრავდება ხოლმე ხარ არის პროცესი როგორ პრესტა ხარ ამ შემთხვევაში გამოჩნდა ბარში არის ეს ყოველშიბა განსაკუთრებით ანუ ადვოკატის მონოპოლიას მომენტ თქვით აქ იყო რომ ადვოკატი მხოლოდ ადვოკატები ნამდვილად წარმოადგენენ პროცესზე მეორე საკითხი რომ თუ სუსტი მხარეა გაჭირებულია უნდა სახელმწიფო ხარჯავდეს ფულს რომ სამხედრო სამართალში მას ფონდეს ადვოკატის აყვანის უფლება და 3 მილიონი ხარჯება მარტო დღეს სახაზინო ადვოკატებს რომ ისარიან სისხლის არის ძალიან პატარა თანხა 3 მილიონი ლარი ამიშნო საკითხი თუ დავუმატებ კიდე 3 მილიონს და სამხალხოში იქნება სახაზინო ადვოკატის იუდური დახმარების ადვოკატის ყოველის უფლება ძალიან კარგი სახაზინო ადვოკატი მაინც შეიძლება უფრო სუსტია ყოველ ყოველ ამერიკაში ძალიან ძლიერებია საქართველოში ვიცნობთ ძალიან ძლიერები არიან სისხლის სამართლის ადვოკატები ძალიან ბევრი ტრენინგს დადიან და ვერ უფრო მეტ ტრენინგს დადიან ვიდრე არა იუდური დახმარების ადვოკატები და მოსკოლები ძალიან დიდი ხარჯებს ისეთ ადვოკატებს არ არიან ყველა ერთი დონის ასე რომ ძალიან ბევრი საკითხთან არის დაკავშირებიც არ არის ერთი ჯერადი რომ იწრება ამოვიღოთ სამხალხო საპროცესო კოდექსი არის კომპლექსური საკითხი თუმცა ჩვენ ადვოკატების ყველა საკითხი ვერ ვიტყვი მაგრამ ვერ ადვოკატთან მიდაპარაკია და გვინდა შეჯიბრებითობა და მეორე მხრივ თუ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში გვაქვს შეჯიბრებითი და იქ სასტორზე და ზარდიო სასტორზე ადამიანის თავისუფლება თავისუფლება და იქ დაუშვით შეჯიბრებობა იქ აუგზავნით მოსამართლეს შეკითხვებით დასმა ქონებრივი ინტერესი ფუნდიშგოვანია ვიდრე თავისუფლება მაშინ აკატო მაშინ იქ რატომ დაუშვით იქ რატომ დაუშვით ხო იქ რატომ დაუშვით მაშინ იქაც არასწორი გაკეთეთ რატომ კითხავს არა რატომ იკვიზიციურობაზე რა საუბრობთ? ანუ სამოქალაქო პროცესში ეს კანონის ენაზე რა თქმა უნდა, იკვიზიციურობაზე უშუალოდ მითითებულია რომ ანუ საოჯახო კატეგორიის ნავებს რომ იხილავსო, მაშინარიო დანიანო აი ამ მეთოდს იყენებსო და კითხვის დასმის უფლებას ჩამოართვეთ მოსამართლეს. მაშინ კითხულობის გამოკვლევის ეტაპზე როგორ მოვარდეთ კითხულობების გადაწყვეტა შემდგომში? ჯობს ფრაზული სასამართლო ამბობს რომ სამართალი არამარტო არ დაახლოვდეს, არამედ საზოგადოება უნდა გაიგოს რომ ის სრულდება. დასაკუთრებულობის კუთხითაც და საჯაროების კუთხითაც, ხო? არ დაიკითხავს მოსამართლეს. მე მომიწია მე წაკითხვა და ჩემი მოსამართლე ფუნქცია მე გავუკეთე. ასე რომ, კითხულების გამოკვლევის ეტაპზე რა ხდება, საერთოდ რა ეტაპია, რა ცხოველია ჩვენ სამხალხო საპროცესო სამართალში კითხულება შევიდა. მაგასთან დაკავშირებით, ხო? დაამოკლედ. ფართა მოსაზრებები შეიძლება მხოლოდ გამოიყოს გამოკვლევის ეტაპზე, იმ უჩიცულებაში ეს. საერთოდ რას ნიშნავს მოსამართლის როლი საერთოდ შეჯიბრებების პრინციპს პირობებში უნდა იყოს მინიმალური. მოსარჩელი ამბობს, რას თქვის ამ მტკიცებულებაზე, მოპასუხე ამბობს, რას თქვის ის ამ მტკიცებულებაზე. ამით თავდება მტკიცებულების დამოკიდებულება. მაგრამ იცით, აი ბოცმას შესაძაც ვკითხავ მაგალითად და ნუ რაღაც ისეთ ფაქტორზე გარემოებზე საუბრობ, რომელიც ცოტა ცერვა ფარგლებს და მე ჩემი კითხვით ვეხმარები მოწმეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები გარემოება დავადგინოთ. ანუ მე ვუშაობ სასამართლო სისტემაში და სხვა მიდიონი შეკეთება. ვის ახმარები? ვისთვის არის სასამართლო? ფაქტობრივი გარემოება. არ არის ახმარები, უბრალოდ აი ის ფაქტობრივი გარემოება რომ დავაჩინო. ფაქტობრივი გარემოება არ არსებობს, ფაქტობრივი გარემოება. ან ან ერთ ხარისთვის არის, ან მეორისთვის. თუ ეხმარები ფაქტობრივი გარემოებას, მიუკერძოებლობის პრინციპს არ ვარ. მიუკერძოებლობას არ ვარ, როცა შეკითხავს უსვა. კარგი, მაგრამ მეორე კუთხით ახლა მოსამართლის კუთხით რომ გადმოხედო, მე ვთქვით რომ გადაწყვეტილება დავდო მაქსიმალურად ობიექტური, ეშმარიტი, აბსოლუტურად გამოკვლევის საფუძველზე და კითხულობის ერთობლიობაში შეგაღაზრდა. ობიექტური ჭეშმარიტება დგინდება სამოქალაქო პროცესში. არა, ეს კითხულობებში როგორც ახალ სამართლებს ხო? მეულად მე გავდივარ ფაქტებს და სხვაზე შესაძლებელი შეფასებას. ხო, კითხულობა მეხმარება ამაში. თუ კითხულობას ვერ გამოვიკვლავ, ფაქტ ვერ მივიჩენ დაგეგმარება, ხო შესაძლებელი სამართლებრივი შეფასებასაც ვერ მივიცე. ماشي, რაც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოება გამოვლინდეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეკითხვა. სისხლის სამართლის პროცესში, სისხლის სამართლის პროცესში თუ ადვოკატი არ კითხავს მოწმეს, მნიშვნელოვანი შეკითხვას არ ასვენ მოწმეს და ამის გამო ადამიანს უშვებ ციხეში. რატო მივიღეთ ესეთი კანონი, რომელიც ადამიანს უშვებ ციხეში იმის გამო, რომ მოსამართლე ვერ ეკითხება ადვოკატის ნაცვლად. იმიტომ რომ შეჯიბრებითობის პრინციპი მოქმედებს. მაგრამ სამართლიანობის ხარჯზე.
რა უნდა სწორეს მაგას შეჯიბრთობის პრინციპს ნახეთ ამერიკაში აცამოდეს შეუძლია თქვას რომ ჩემი ადვოკატი არ იყო კვალიფიციური და მაგის საფუძველზე გვითხოვოს აპელაციისგან ან კასაციისგან გასწოლების გასაჩივრება ჩვენთანაც დაიწყეს ეთიკის კომისიაში მე ვარ ეთიკის კომისიის წევრი წელს კიდევ მეტი აღარ მიჩერ ესე იგი ჩვენთან დაიწყეს კლიენტებმა შემოტანა ადგენენ ადვოკატის ბრალეულობას რომ ანა წარდგინა მტკიცებულება რაღაც დარღობა ჩაიდნენ არაკვალიფიციურად მოიქცა და ჩვენი გაწყვეტილებით რომელიც მე უზნეს საჭიროდება და ჯერჯერ ან ძალაში დაწყობს ან არა ჯერჯერ ძალაში ტოვებს ეს ამას იყენებს ან ახალ აღმოჩენილ გარემოებად ან თქვა თუ არ დამთავრებულ აქვს ჯერ კიდევ ინსტანციები თქვა აპელაციაში ან კასაციაში ხო ამეთიკის კომისიაში მხოლოდ 10%-ში 7% პოულობთ დარღვას ადვოკატების ხრიდან დიდი უფლება. ამის ჩვენ უნდა იყოთ ყველაზე კვალიფიციური ადვოკატები, თუ გახდებით. უნდა იყოთ ყველაზე კვალიფიციური ადვოკატები, ყველაზე კვალიფიციური პროკურორები და მე მოსამართლეები, რომ შეჯიბრობის გამო არ დაიღოს ვიღაცის. ერთ შეიძლება ჩარჩანდელი გადაწყვეტილება დეკაუს უჭა ხა კიდე გულში. ვიცი რომ ბევრ ასაში არ მეტახდება. ბექაუ საქართველოს ძინავდე, სადაც დაწყვეტა სამართო გამაოვნებელი პასუხისმგებლობა უწოდა და ქართველი ადვოკატების მოქმედებს. ქართველი ადვოკატების მოქმედებს. ღია მოხაშავრი. ღია მოხაშავრი არ არის ქართველი ადვოკატი. არა, კიდე არა, ადვოკატის ცენტრის. მეორე ადვოკატი. ვახტანგაძე იყო და ვახტანგაძე ჩემი ხილავს ეთიკის კომისიაში მე შედეგად ვახტანგაძე არ არის ადვოკატი და უთხოვნის შემთხვევაში გასწრება დევს ეგუერძე ჩვენ დავადგინეთ დარღვევა მაგრამ ხანდაზმულობის ვადა იყო დასხული და საფრთხელი ვერ დავაკისრეთ ან მაგასთან დაკავშირებით აა უთხოვნის დარღვევა იქ იყო თუ ნახავთ ყველაზე პატარა ხო ეთიკის კომისია მასეთი განმარტება გააკეთა რომ რადგანაც ქალბატონელია და ვახტანგაძე არ იყო მე ადვოკატთა ასოციაციის წევრები და იყვნენ უფლებადამცველები. შესაბამისად, მათზე აღწევდებოდა ადვოკატთა ეთიკის კოდექსი და ვერანაირ ვთქვათ, პასუხისმგებლობის რამას ვერ გამოიყენებდა და უცხოზის წინააღმდეგ დაიწყო საქმის წარმოება. მე მაინტერესებს თქვენი აზრი როგორც ეთიკის კომისიის წევრის. აქ ბევრი იყო საუბარი რა უნდა გაარკვიოს ადვოკატმა, როცა კლიენტის უფლებებს იცავს და კლიენტმა რა უნდა გაარკვიოს ადვოკატის შესახებ. ანუ სამწუხარო რეალობაა ის, რომ პირველი კითხვა, რაც ალბათ კლიენტმა უნდა გასვას, არის თუ არა ადვოკატთა ასოციაციის წევრი. იმიტომ რომ ხო, არის თუ არა ადვოკატი და ასოციაციის წევრი. იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმებით, რომ ორივე ადვოკატი საკმაოდ მაღალი რეპუტაციით სარგებლობს. ხო, უფლებადამცველი მაგალითია, უფლებადამცველი მაღალი რეპუტაციით სარგებლობს. და ალბათ ამ კლიენტისთვის წარმოუდგენელი იყო, რომ სტრასბურგის სასამართლოში მის უფლებებს იცავდა არა ადვოკატი, არამედ უფლებადამცველი, რომლის მიმართ ვერანაირ პასუხისმგებლობის მოთხოვნებს ვერ წააყენებს ეთიკის კომისია და კოდექსიდან გამომდინარე. და თქვენ საუბრობთ 316 მუხზე, კეთილ სინდისიერების პრინციპზე და ასე შემდეგ, რა მოთხოვნები რა სამოქალაქო პასუხისმგებლობის მოთხოვნები შეუძლია წააყენოს კლიენტმა ამ შემთხვევაში ადვოკატს. აი, თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, კლიენტი როგორ არის დაცული? უნდა მოთხოვოს თუ არა, ან მოგთხოვოს თუ არა კლიენტმა? ამერიკაში არსებობს მონოპოლია, ადვოკატების მონოპოლია სამართლის გამოყენებაზე, practice of law. თუ არა ადვოკატი დაიწყებს სამართლის გამოყენებას გარდა კანონგადაცემული შემთხვევისა, ხო, ისეთ შემთხვევებში არ თქვა რაღაც სხვა აუდიტორებს და ასე შემდეგ უფლება. ის დაიქვემდებარება კრიმინალურ პასუხისმგებლობას. სისხლის სამართლის დანაშაულია, რომ არა ადვოკატმა მოატყოს ვიღაცა, როგორც ექიმი ლიცენზიის გარეშე ექიმ ბაში ამიყვიდეთ და იმ რაღაც მიკუნავს უფრო მოხდეთ. ნახოთ ამ დონის დარღვა თითლება არ ადვოკატის მიერ იურიდიული დახმარების დაწება კლიენტისთვის. Let me just add to that. That's true. If the person doesn't have a license at all, what we also have are situations where someone who has been disbarred, they were a member of the bar, but they're no longer having a license to practice because they've done something so egregious
that the state took away their license, sometimes we have situations where those people are still continuing to practice even though they're not, and that is a criminal offense as well. But I think that to get directly to your issue, I think that it is very important for the client to research the attorney as well. It's fairly easy to find out the reputation of the attorney, whether they have any disciplinary action after against them. At least it is easy to do that in the States. And I encourage the clients to be very proactive in that way and make sure that they are being well represented. Და კიდევ ერთი რაღაცაზე ჩიტ ადვოკატებს, ძალიან ხშირად ჩიტ ადვოკატებს. სისხლის სამართლის ადვოკატები იღებენ სამხალხო საქმეს. ისინი არ არიან ადვოკატები სამხალხო საქმეში. შეიძლება გაფრთხილებაზე იქით აწასულა, იმიტომ რომ ზიანი არ იყო ისეთი ძიმე, მაგრამ შეიძლება მომავალში შეჩერებებიც იყოს. თუ სისხლში ვარ სპეციალიზებული და ავიღებთ სამხალხო სამართლის საქმეს, ეს იქნება არალიცენზირებული საქმე. Etikis kodeksis darbova. Tvoshi gvaqsashvali. A chekhoba absoluta mart absoluta getamqarit magashi me tsom viqav etikis komisiis tsevri, rotsa mikhilavdit utqozis inamde am sasamartlos pretensiis. Atisi ari qora sasamartlos sa, itom bevrotpo sva garemovi gamoikuli, gamoikua. Adubati ar karkavda marto sakmes, azlevda klientis mamas. Da, dar și atunci ați trebuit să fie încărcat, să tăcem la asta. Să spun mici erori. Practic, să rămân bun, dar să spun că am uitat na. Și ce jocuri toți mici mici care și-ar da dau cât chiam care. Ca să spun, au de sam trebuit mi-a pus gasul, dar arări foc. Mici erori să arăți. Iar tu real o gândit că am uita. Cum să aduc atunci dar gova, aduc atunci dar gova dau dau adi. Tot cum să fac pot. Și vreți să ai cât poate fi comisii de bărbăți, pot cu zicina am de. Ați văzut leba, este ria, oare mi s-a făcut ria. Რაც ეხება მონოპოლიას, ჩვენ შევამუშავეთ ადვოკატ ასოციაციაში კანონი, რომელიც მხოლოდ ადვოკატებს აძლევს უფლებას გამოვიდნენ სასამართლოში, მათ შორის პირველი ინსტანციის სასამართლოში და არ მარტო გამოვიდნენ, არამედ practice law, ისე ადვოკატო რჩევები. თუმცა ეს დაკავშირებულია ისე კომპლექსური საკითხია, ეხლა ვიკვლევთ სტატისტიკას, რამდენი ადამიანი არის წარმოდგენილი არადვოკატით სასამართლოში დღეს. Practic, cu atât nate sau vid, ai vikulat statistica sa amdeni 10%, 20%, tu magdenia, așa e problema are cine banca, nu se mândă bolii stați să servis. Tu ori nu zate procente, așa e problema. Așa e gelul, pasă iudului, dacă mare vise servisul nu așa și opunat. Dar mere mi-u ce tatu gătesc mândă bolii, așa martiri sa vite iară. Însă, problema e, rom ara tu gătesc, cum este, are cum de pare, băie, tichis codex, dar și ulea, halbând tichise ulea vizi arat ginos, așa mă fășiară în arunță la laus, vă spălă pe ea, colegelul vizi. ვალდებულებიც არა და ასე შემდეგ. თვითონ არ გაუყალბებია, თვითონ მხოლოდ წარადგინა. ან მოიტყო, სასამართლო მოატყუა. ახსნა გამარტივისას, ახსნა გამარტივა მტკიცებულება, ხო? თუ სასამართლოს ატყუებ, ესე იგი ხალხ მტკიცებულებას არ წარადგენ. ბატონო, რამდენი ადვოკატი ატყუებს, რამდენი არადვოკატი ატყუებს, ეს საკითხია. ეს შემუშავებული კანონის ამის დარღვევა მონოპოლის სამართლის მონოპოლის შესახებ დანაშაულად შეიძლება? Არა, პირველ ჯერზე ალბათ იქნება ადმინისტრაციული სამართლის დარღვევა, თქვა უნდა. და მხოლოდ ალბათ მეორე ჯერზე და მესამე ჯერზე შეიძლება იყოს არალიცენზირებული საქმიანობად მოიაზრებოდეს. რა სტატიაშია ეს კანონი? ეს კანონი წარდგენილია პარლამენტში, ვახტანგ ხმალაძე არის იმ ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც პასუხისგებელი ამ კანონის განხილვაზე. მარტო ეს საკითხები არ არის. მაგალითად, ბევრი საკითხია ჟურნალისტისთვის საქმიანობაში ხელშეშლა არის კრიმინალური. ისჯება. ადვოკატისთვის საქმიანობაში ხელშეშლაზე არანაირი პასუხისგებლობა არ არის. და რაც აიგეთი ნიუანსებია. გარდა ამისა, თქვათ, ათასი პრობლემა იყო გამოკვეთილი, აშორის გამოცდების გამგაცება და გართულება. ეთიკის კომისიისთვის კომპეტენციის მიცემა, რომ ამოიღოს მტკიცებულებები სხვადასხვა ორგანოდან. სხვადასხვა საკითხები იყო გათვალისწინებული, მათ შორის პასუხისმგებლობის საკითხები, იურიდიული ფირმის მოწყობის თემები. და ძალიან კარგი იქნება, თუ ვინც ხართ ადვოკატთა ასოციაციის წევრი, გამოითხოვთ ამ სამუშაო პროექტს და ჩაერთვებით ამ პროცესში, მუშაობის პროცესში. ეს ვებგვერდზე აუცილებლად გამოქვეყნება ყოველნაირი ჯერ. ამას ნაკლებში ძალიან ბევრი ხარვეზი გვაქვს ჩვენ შეგვი პროფესიის შეგვი პროფესიის დარეგულირებაში.
ჩემს მოსაზრებას მოხსენებთ, ანუ თქვენ შედარება გააკეთეთ ქართულ რეალობაში არსებულ სიტუაციასა და ამერიკაში არსებულ შეჯიბრების პრინციპის შორის. Ვფიქრობ, ეს განსხვავება სადაც ხაზი იყო გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გერმანული სამართლის სისტემას განეკუთვნებით სამგავრო პროცესის კუთხით, ხოლო მეორე მხარეს, ანუ მარცხენა მხარეს, უკვე ანუ სხვა სისტემის პრინციპები არ მოცემული. ცხადი ანუ საბოლოოში მაინც ანუ გადაწყვეტილების მიღების მომენტი არის, რომ ჩვენ რა სისტემისკენ მივდივართ და ამის მიხედვით განისაზღვრება მარჯვენა მხარეს ავიღებთ თუ მარცხენა. ანუ გასაწყვეტი თემა არის. ერთად შეიძლება მოსაზრება არის ის, რომ კი მართალი კარგი არის თქვენი შეჯიბრებითობა, თუმცა ალბათ სულ შეჯიბრებითობას ჭირდება ისეთი სოციალური და ეკონომიკური პირობები, რომ ნაყოფიერად დაინერგოს და მართლაც თანასწორობის პრინციპი აიღოს ხელყოფილი შეჯიბრებითობის პრინციპის ხარჯს. შეიძლება მოსაზრება არის, რომ შეჯიბრებითობის პრინციპი ძალიან კარგად აუცილებელია უნდა არსებობდეს, თუმცა ინკვიზიციურობის ელემენტები ესაუბრებენ მეპირადად ხარჯჯერ შერეულ სისტემას. შეჯიბრებითობის პრინციპის დომინირება. იმალო ბოჭა, ვთ ადვოკატების როლი წარმოიდგინეთ. ნახეთ, თუ გადავდივართ ცისხში აბსოლუტურად სხვა გარემოში მიწევს მუშაობა, სხვა წესებით. და სამოქალაქოში თუ გადმოდივართ აბსოლუტურად სხვა წესებით მიწევს მუშაობა. ვთ სხვა სასამართლო სისტემებს შორის ვართ გაღლეჩილები. ჰონდა იქ მაგალითები იყო, მაგალითად სამოქალაქო კოდექსი არის გერმანული, ძალიან კარგია, ძალიან კოდექსი ყველა დამოკიდა. ამ პაციენტთა ხალხების გამძლეობა გვაქვს ამერიკული. შედეგად რა მივიღეთ? ანუ თათა პაციენტთა ხალხების ბაზარი იმ მოსამართლეებმა განმარტეს ნომინალური მფლობელობა რაც ნიშნავს, ან ბენეფიციარი მფლობელობა და როგორ ჟდება ის სამოქალაქო კოდექსში, ანუ გახლეჩა სისტემების არის ცუდი. უჩა მე აბსოლუტურად გეთანხმებით, უნდა ავირჩიოთ ერთ-ერთი სისტემა. ავირჩიოთ გერმანული, მაგრამ თუ ავიცით გერმანულს, ეს ნორა ავიცით, გავრცელდეს არა მარტო სამოქალაქოზე, არამედ სისხლეს. თუ სასამართლო სისტემა ერთიანია საქართველოში, კონსტიტუციის თანახმად, არ არის ცალკე ინსტიტუტი, არ არის სისხლში. და ცალკე ინსტიტუტი სამოქალაქოში. ანუ მე ფიერად როგორც ადვოკატ მიმაჩნიან შეჯიბრებითობის პრინციპი უფრო კარგი. ანუ იმის საფუძველზე რა განხილვები აქვს ეს ეთიკის კომისიას მაინც? ანუ ისეთი საქმეებია ზოგიერთი, რა მთლიან ადვოკატს აქვს უფლება ჩვენ თქოს რა. ადვოკატს უფლება ჩვენ ამ შემთხვევაში ადვოკატები უნდა გავრიცხოთ ადვოკატთა ასოციაციიდან. გარდა ამისა, შემოღებულია სავარდებელო იურიდიული განათლება. წელს უკვე 10 საათზე ავედით, მომავალს კი 12 საათზე ავად. ამ ბევრი ტრენინგები მოხდება და ნელ-ნელ ამდონეს ავწევთ. და კიდე ძალიან გვინდა რომ მოსამართლეები, გამოშვებული მოსამართლეები, გამოშვებული პროკურორები ავტომატურად არ წევრიანებოდნენ ჩვენთან. იქიდან რაღაც მიზეზებით გამოშვებულები. და არ იყოს ესეთ ნავსაყუდელი ჩვენი ასოციაცია სხვა სხვა პროფესიიდან წამოსულიან პენსიაში გასული. შეიძლება ძალიან ღირსეული ხალხი, ძალიან ბევრი მათ შორის ღირსეულია, მაგრამ მინიმუმ ეთიკა მაინც უნდა იცოდნენ. საადვოკატო ეთიკა მაინც უნდა იცოდნენ და ჩააბარონ. და ხოლოს მე გაწევრიანდნენ ადვოკატთა ასოციაციაში. საადვოკატო ეთიკა რა ნიშნავს მოსამართლემ რატომ უნდა იცოდნენ? ერთი კითხვა მაქვს შეიძლება. თქვენი როგორც პრაქტიკოსი იურისტის აზრი მაინტერესებს, მოსამართლე შეუძლია მისი მიხედულებით გადაუვადოს, როგორც იურიდიულ პირს, ასევე ფიზიკურ პირს სახელმწიფო ბაჟი პროცესის დასრულებამდე. თუ ქონიათ შემთხვევა ასეთ, როცა იურიდიული პირისთვის გადაუვადებიათ ბაჟი და რა მისი, ანუ ფინანსური მდგომარეობა, ფინანსური მატერიალური მდგომარეობის დამადასტურებელი რა მტკიცებულებები შეიძლება წარადგინოს, რომ მოსამართლე დაარწმუნოს თავის გადახდის უნარობაში. იურიდიული პირისთვის გადაუვადებიათ ბაჟი, როცა იურიდიული პირის ქონება ყოფილა დაყადაღებული, ანგარიში ყოფილა დაყადაღებული, ამ შემთხვევაში ყოფილა პრაქტიკაში და ვერიფიკა ბაჟს, გადავადეთ თემას, არის პრობლემა. ეთიკის კომისიაში ქონდა მაგასთან დაკავშირებით ერთი შემთხვევა, როცა კლიენტი ითხოვდა ბაჟის გადავადებას. თემას არ შეეხება, მაგრამ თუ გაინტერესებს გეტყვით. და მოსამართლე არ გადავუვადა ბაჟი და ასე დაკარგა თემ პროცესმა. 200 ლარიანი დავა იყო პატრულის ძინაამდე და 200 ლარი იყო ბაჟი. და მოსამართლემ არ გადავუვადა და ადვოკატმა უთხრა მოსამართლეს, რომ თქვენო ღირსებაო, სასამართლოს სავაჭრო დაწესებულება გონიათ. და
არ შეიძლება ესე როგორც თუ აცილებელი დაწოლება გააკეთა. ჩვენთან შემოიტანა მოსამართლემ საჩივარ ეთიკის კომისიაში. და ვიხილავდი მოსამართლეს შეურაცხყოფას და უსასყიდლო უპატივცემლობას. ადვოკატმა ახსნა ეგრე რომ სავაჭრო წესებულება არის ის, სადაც ფულით მოიპოვებ ყველა. ის ფულს და იღებს ახონას. და სასამართლო უნდა იყოს ადგილი, სადაც უფულოდაც შეგეძლო სამართლის მიღება. როცა არ გაქვს ფული, მაინც უნდა მიიღოს სამართლის. აი ესე ძალიან კარგად ახსნა ადვოკატმა. გარდა ამისა, იმპიჩმენტის მუხლები გამოიყენა, რომ კლიენტის ინტერესებისთვის იყო ეს განცხადებაო და კლიენტის ინტერესებისთვის არის განცხადება, იმუნიტეტი გვიწერია ადვოკატის საკანონში და ჩვენ ადვოკატი გავამართლეთ. მაგრამ უთხარით, რომ ძალიან ახლოს გაიარა პატივცემლობასთან, ძალიან დაგოკრიტიკეს ფოტოშოლის ევროპის ევროპელმა მოსამართლეებმა, რომ პირადულში იყო უკვე და პირადული პატივცემლობაო, მაგრამ თუ დაგინტერესებს გასაუბრება შეიძლება წაიკითხოთ თამარ წერეთელი საპილოტო სამართლო თამარ წერეთლის წინააღმდეგ. То первой инстанции смартфон самарцевский цинаутс. Это ფებრუარზე დევსის დაწყებით. სტრასბურგის დაწყება გამოგვდგა ძალიან რომ მოსამართლეები არ არიან ვარდები, რომლებიც არ დაჭნებიან პოლიტიკის ჩავწერეთ და გაუგზავნეთ სასამართლოს იმის მერე ერთ წელი არ ვიგზავნით და სასამართლო გაგაცხადებს. ერთ წელიწადში ისე გამოგვდგა. სწორედ ისეთ ჩვენ ისწრები არ იყოს სასამართლოს ვარდები არ არიან მოსამართლეები რომ დაჭნენ მოსაბუთები. არა ბანდან ძალიან ხშირად დავსაჭი დაგვიშია ადვოკატები რომელიც მიმართავდნენ მოსამართლეებს რომ თქვენ ავანტყოფი ხართ და თქვენ რაღაც ნეიროლ გაუწონასწორებელი ხართ მე მეშინია შენთან პროცესზე მოს თქვენ და პროცესზე მოსვლი და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვიჯინით ადვოკატებს. მაგრამ ადვოკატი ადრა და გავიდა სასამართლოდან სასამართლოს დეპარტმენტის გარეშე ამ შემთხვევაში დაგვიშია რომ ძალიან ხშირად სასამართლოებს უფრო დიდი სტატისტიკა საქმის მოგების ვიდრე წაგეთ ეს კომისიაში. ამ ეს ამ შემთხვევაში ბოლოს ეს ბაჟი შეეხებოდა და მაგითონ გამახსნა. უნდა შეგეძლოს სამართლის მიღება, ბაჟი გადახდის საშუალების გარეშე და ბაჟის უფრო კარგი ქონება. უნდა დავაწყოთ პოლიში კი მაგრამ. კარგი, ირაკი ისეთ საინტერესო მოსაუბრეა, რომ აქ დავრჩებით მაგრამ რა. ყველაფერი კარგს და გემრიელს ხო ის ნაკლი აქვს რომ ცოტა და არ ხომს. ასე რომ დავამთავროთ, ასე რომ შევთანხმდეთ რომ ეს არის ბოლო კითხვა და მე პატარა კომენტარი მქონდა შეკითხვა ნაკლებად. იმეილის მკითხულებად დასაშვებასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი გაშოთ თქვენ მე მქონია შემთხვევა როდესაც სასამართლოს მიულია იმეილი ისე რომ პრობლემოთ ყოველგვარი ექსპერტიზის დასწრის შესახებ სხვა შემთხვევაში მეორე მხარემ თქვა რომ მე ჩვენ არ ვიცით საიდან არის ეს წარმოშობა და ამიტომ დაამტკიცა და მოსამართლეს ექსპერტიზაზე გაუშვია ეს საკითხი რა საჭირო გახდა ექსპერტიზის წარმოქმნა. ეს ექსპერტიზა ასილარითობის შეიძლება ეს საკითხი დაგიხდეს ძალიან ძვირი. ამდენად მნიშვნელოვანი იქნება განისაზღვროს ახლა უმრავლესობა ადამიანებისა და ორგანიზაციების მიმოწერა ხდება ელექტრონულად. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცა წესი იყოს ისეთი როდესაც დიფოლტ წესი იყოს რომ მიიღოს სასამართლომ მკითხულება წესებულებად იმეილი, მაგრამ თუ თქვა ხარი ეჭვიეპარება ის რომ ის ყალბია, მაშინ დააყენო შუამდგომლობა და სიყალბის შუამდგომლობის ხაზით გავიდეს, მაგრამ ახლა ესე არ შვებია. ბოლო 21 საუკუნეა და აბნა რაღაცა აბსოლუტურად დაბალიეს. ამ საკითხი ძალიან საკითხია, მნიშვნელოვანი საკითხია. პასუხი არის შეჯიბრებების სისტემაში. არავინ არ მიიღებს იქ იმეილს, თუ არ არის ცოცხალი მოსკა, რომელიც ითქვის, რომ მე მივიღე ეს იმეილი, ან მე გავაგზავნე ეს იმეილი. არის ცოცხალი მოსკა, ექსპერტიზა არ ჭირდება. შეიძლება მან დაუპირისპირო მეორე მოსკა, რომელიც ითქვის, რომ მე არ მიმიღია და ამ შემთხვევაში უკვე ხარჯებში მივდივარ და ნიშნავს ექსპერტიზის პროქსი სერვერებს უკლებ და ასე შემდეგ, მაგრამ თუ მოსკა მოსკა მე გავაგზავნე იმეილი. პრობლემა იქ. შეიძლება ჩვენც გამოვიყენოთ იქ. თუმცა, ჩვენთან პრობლემაა, იმიტომ რომ მოსკის ეტაპზე უკვე მტკიცებულებად ვეღარ წარმოვიდგენთ. ამერიკულ სისტემაში დაკითხვის ეტაპზე შეიძლება მიკითხულების საკითხი. SMS სისტემა. რაც შეეხება პოსტრაციას, ხო SMS-ის დიდი პრობლემა. პოსტრაციაზე ასხარიშდება და შეიძლება ძალიან ბევრი იმეილი იყოს და ყველა იმეილი დაშლება. ამიტომ ეცადეთ ხოლმე გაგზავნისას მოაქციოთ ყველა იმეილი, მანდ გაგზავნილი იმეილი ქვემოთ. ხომ არის საშუალება შეიძლება ხოლმე რომ იმეილი თელ ისტორიას მოყვება ხოლმე იმეილით. ან ხო ერთი იმეილს დააკონტაქტირებ. ასლას გადაერთი და რეალურად ერთი 20 იმეილი, 10 იმეილი. ერთი იმეილი, რომელშიც შედის ყველაფერი. ცალკე გახდებინებენ მაგაზე. არა, მე მგონი პრაქტიკაში რომ მას ერთი იმეილი იყო, რომელშიც ბევრი შედიოდა და ერთი იმეილი ჩაიგდო. ექსპერტიზა. ექსპერტიზა.
Activist consultația, niște asumate, ro, acnache, esico, sentite, mi-aș fi esico, texte, mi-aș fi stat niște asumate, sfasa, afle, obiul, tau, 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 tau,